გამარჯობა მეგობრებო. მოკლედ ისე გამოვიდა რომ დაგიბრუნდით. სატირა არის პოდკასტებზე, ანუ პოდკასტები არაფერზე. ძალიან ძვირად დაუჯდა, ასე ვთქვათ, მას ეს ყველაფერი ნამდვილად და პრინციპში უნდა ითქვას ისიც, რომ აი ცოცხალიც რო არის ზოგჯერ მიყვირს ძალიან სიმწრე. სახლშიც კი ხოთეთ შეაღწია ხო. სახშიც კი შეაღწია, ტრამპმა დაუჭირა მხარი. ცნობილი ალბათ სახსენებელი ჯეფრი ეპსტეინი. მე მივესალმებ ისე ჟურნალისტიკას, სადაც ადამიანები საკუთარ პოზიციას აყალიბებენ. მახსენდება ხოლმე სამეფო კარის თამაშების ერთ-ერთი პერსონაჟი დეინერის ტარგარიენი. როცა პანკ სცენა იწყებს მუსიკით, ყველაფერი იმის გაფუჭებას, რაც აქამდე ადამიანებს სწორი მიაშთათ, ეგ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. აიძახს, რომ ეს არის საუკეთესო რაღაცა, რაც ოპერას დამარცხდნენ. ცნობილია, რომ შუშანიკის წამება არ გვაქვს კარგად ინგლისურ ენაზე, თორე შეიძლება მოხვედრილ ყოლო, ზუსტად ეგრე დაუყვა. და შესაძლოა ვიკამათოთ, ხა ამის გამო არავის ფაშისტი მოძალადე და რასისტი არ უნდა ეძახო, მაგრამ ის რო თავ შეურაცხყოფილად აქვს, რომ აღნიშნავს, რომ მართალი ხარ. Fashionholics. გამარჯობა მეგობრებო. მოკლედ ისე გამოვიდა რომ დაგიბრუნდით, რაც ყოველგვარი გაზვიადების გარეშე თავადაც არ გვეკონა. არ გავაზვიადეთ პრინციპში და ძალიან გულწრფელები ვიყავით პირველ ვიდეოში, როდესაც ვამბობდით, რომ თავადაც არ ვიცოდით რა ბედი ეწეოდა ჩვენს ამ ინიციატივას. უბრალოდ თქვით, რომ აი მოდი დავსხდეთ და ჩავწეროთ და თუ მოგვეწონება დავდოთ ჩვენი ერთგული მკითხველისთვის და მოგვეწონა და დავდეთ. ხოლო დღეს აქვს ხედვართ, იმიტომ რომ თქვენც მოგეწონათ, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ წავიკითხეთ ყველა კომენტარი, რაც დაიწერა, აბსოლუტურად ყველა და ძალიან მადლობელი ვართ პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს კრიტიკაც იყო ძალიან ჯანსაღი, ეთიკური, კონსტრუქციული და ასე შემდეგ. და ამისთვის ეს არ ხდება თან ხშირად ქართულ სოციალურ ქსელში, კი არა ზოგადად სოციალურ სივრცეში არ ხდება და ამას ძალიან ვაფასებთ და ძალიან დიდ პასუხისმგებლობას გრძნობთ. და მოკლედ მე მგონი ჩავეწერეთ იმ ყოველ მეშვიდე მოქალაქეში, რომელსაც აქვს პოდკასტი საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პოდკასტი არის და ამას ძალიან ხშირად ხუმრობთ ხოლმე ჩვენს და სხვათა შორის სულ რაღაცა ისე რომ მოხდა რომ პოდკასტი დავიწყეთ. სულ მახსენდება ხოლმე ერთი ინსტაგრამზე ეგეთი ერთი გვერდი წინასწარ ქვია, რომელიც არის შარჟი და რაც სატირა არის პოდკასტებზე, ანუ პოდკასტები არაფერზე. ხო არის ძალიან ხშირად ხდება რა, გახსნი და ყველაფერზე პოდკასტი არის. wellness-ზე პოდკასტი ამაზე იმაზე და ეს ძალიან კარგ სატირას აკეთებს ეს ბიჭი, მოკლედ ვინც არის. ის უნდა ითქვას, რომ ეს ჩვენთვის ერთგვარი რისკიც იყო და კომფორტის ზონის დატოვება გამომდინარე იქიდან, რომ ეხლა მივხვდეთ იმისა, რომ მედიაში ვართ წლებია და გვაქვს გამოცდილება რედაქტირების, წერის, პროდიუსინგის, მენეჯმენტის მიმართულებით, არასდროს არც მე არც ნინოს აი ესე ვერბალური კომუნიკაცია კამერის წინ არ გქონდა. ეს ჩვენთვის ძალიან ახალია და ორივე ეხლა არ გავაზვიადებ და არ ვიტყვი, რომ ხა ესე შიში ნამდვილად არ ყოფილა, მაგრამ ორივე ვიაზრებდით იმას, რომ ერთია რომ რაღაც საინტერესოდ წერდე, გქონდეს ეს უნარები, იყო კარგი რედაქტორი, იყო კარგი მენეჯმენტი, პროდიუსერი და ასე შემდეგ და მეორეა ისმინებოდე კარგად, იყო საინტერესო, აი ესე მიგიღოს ხალხმა. გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, ჩვენთვის აი ძალიან ემოციური იყო ის გამოხმაურება, რაც მოყვა ჩვენს ვიდეოს და ძალიან გაგვიხარდა. მე მინდა ვთქვა, რომ ყველაზე მეტად რაც გაგვიხარდა აღმოჩნდა ის, რომ სხვადასხვა თაობის ადამიანები გვიყურებენ, არიან რაც ჩვენი მშობლების თაობა, იმათი მშობლების თაობა, კიდევ რაღაც ერთი კომენტარი იყო, მაგალითად წერდა ერთ-ერთი ადამიანი, რომ 85 წლის ვარო და გიყურეთო და ძალიან რაღაც საყვარელი კომენტარი იყო მოკლედ. და ან რო არ დავღალოთ ახლა მადლობებით ჩვენი მსმენელი, ახლა პირველ რიგში უნდა ვთქვა ის, რადგან უკვე აღმოჩნდა, რომ რაღაც პოდკასტის სახე მიიღო თუ YouTube პროექტის სახე მიიღო, ესე უნდა დაგვასაბსქრაიბოთ სადღაც აქ. გამოგვიწეროთ, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტისთვის. ესე იგი, თემები, რაც განვიხილავთ, ყოველთვის კარნახობს ჩვენი აუდიტორია და ბოლო პერიოდი ერთ-ერთი ყველაზე ბოლო პერიოდი პრინციპში ვერ ვიტყვი ეს თემა სულ არის აქტუალური, არის ეგრეთ წოდებული ბოიკოტირების კულტურა, ხო, ყველაზე მეტად სწორი და ახლო თარგმანი მე მგონი ეს არის ეგრეთ წოდებული cancel culture და ეხლა ბოლო პერიოდი კიდევ უფრო ეს აქტუალური გახდა. მოხდა ესეთი ამბავი, ვინც უყურებთ სერიალ Euphoria-ს და ვინც არ უყურებთ, გეტყვით, რომ ეს არის HBO-ს ახალგაზრდული თინეიჯერული სერიალი და რომელიც არის, რომლის cast-შიც არის ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, ამომავალი ვარსკვლავი თუ უკვე ახალი თაობის შემდგარი ვარსკვლავი, როგორც სატელევიზიო ინდუსტრიის, სერიალების ინდუსტრიის, ასევე ჰოლივუდის და მოკლედ ერთ-ერთი მსახიობი არის სიდნი სვინი, რომელმაც მიიღო მონაწილეობა American Eagle-ის კამპანიაში, ეს არის ჯინსის წარმოებელი ბრენდი, რომელიც არის ცნობილი ჯინსის წარმოებით და
მოკლედ აღმოჩნდა, რომ ძალიან სკანდალური გამოდგა ეს კამპანია და ეს რეკლამა არის ასეთი, რომ სიდნი სვინი არის მთავარი სახე და არის სიტყვების თამაში. სიდნი სვინი ამბობს, რომ გენები გადადის მშობლიდან და ჩემი გენები ლურჯია და ნუ აქაც სიტყვის თამაშს ხვდებით, რომ ჯინსი ლურჯია და ასე შემდეგ და მოკლედ ეს ძალიან ბევრმა ადამიანმა აღიქვა როგორც ესე ვთქვათ, რაღაც რასობრივად პრობლემური კამპანია, სადაც ხაზგასმული იყო თეთრი ადამიანების პრივილეგიაზე, მათ გარეგნობაზე და გარეგნულ მახასიათებლებზე და ნუ მოყვა მე მთელი ამბავი, რა თქმა უნდა, თეთრ სახლშიც კი ხო თეთრ შეაღწია. სახლშიც კი შეაღწია, ტრამპმა დაუჭირა მხარი სიდნის და რა თქმა უნდა, კრიტიკა წავიდა. მე მგონი, იმდენად ბრენდის მიმართ არა თვითონ ამ სახის მიმართ, ამ თვითონ კამპანიაში მონაწილე სახის მიმართ წავიდა. იმიტომ რაღაც მას მოსთხოვეს, რომ როგორც ახალგაზრდა მსახიობი, ახალი თაობის წარმომადგენელი, მას უნდა გააზრებული ქონოდა სად იღებდა მონაწილეობას და შემდეგ აი ამ ყველაფერს რამდენიმე თვის შემდეგ მოხდა ესეთი. არ გააკეთა მაშინ სიდნიმ კომენტარი და რამდენიმე თვის შემდეგ უკვე GQ-ს ჟურნალ GQ-ს პოდკასტში მოიწვიეს სიდნი, სადაც ნუ ილაპარაკა თავის რაღაც კარიერულ სიახლეებზე ასე შემდეგ და ერთ-ერთ ნაწილში ჟურნალისტი ეუბნება, ცოტა სხვანაირად იყო ეს ყველაფერი ფორმულირებული, მაგრამ მე შევეცდები რომ შინაარსი გითხრათ, რომ აი ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ეუბნება რომ შენ გაქვს ახლა პლატფორმა, სადაც შეგიძლია რომ თუ აქამდე ვერ მოახერხე ახლა მოიხადო ბოდიში. ეს იყო შინაარსი პრინციპში. ნუ სიდნი ამას უყურებს საკმაოდ ისეთი სახით, რომელიც მე რაღაც მიმად იქცა მთელი ინტერნეტ სივრცეში, იმიტომ რომ ისეთი სახე აქვს ცოტა ქედმაღლური, არ ვიცი, პრინციპში ხო. და ეუბნება ეს რაღაცას, რომ მე თუ რამე პრობლემა მექნება, ხო, ზერაში პრინციპში ხო. მე თუ რამე მექნება სათქმელი და მე თუ მექნება პრობლემა, ამას ხალხი გაიგებს. ნუ ჩემგან. ეხლა რა იყო აქ მე წამოვიდა ამაზე კამათი, რომ აი აქაც არ მოიხადა ბოდიში და ეს რანაირი გოგოა და ნუ მოკლედ ერთია პირობითად ჩვენ ხედავთ თუ არა პრობლემას ამ რეკლამაში. რა თქმა უნდა იყო ჩემი. რაღაც ხო მეც ახლა გათვლილიც იყო აი ყველაფერზე რაც გამოიწვია მე. რა თქმა უნდა მეც ახლა რო გითხრათ რომ ყველა გზავნილი კარგად მომხვდა მეთქი ყურში არა. ჩემი აზრით ალბათ რო ვფიქრობ რა უნდა გაეკეთებინა ჟურნალისტს მაინც და მაინც თუ ის იზიარებს რა თქმა უნდა და აქვს ამის უფლება ჟურნალისტიც არის ადამიანი რომელსაც აქვს პოზიცია და ესე არის და მე მივესალმებ ისეთ ჟურნალისტიკას, სადაც ადამიანები საკუთარ პოზიციას აყალიბებენ და სადაც ისინი გადაწყვეტენ, რომ იყვნენ, არ ვიცი, ჩაგრულთახმები თუ მოწყვლადი საზოგადოების მოწყვლადი რაღაცა ნაწილის წარმომადგენლები და ისინი ახმოვანებენ ამ პასუხისმგებლობას გრძნობენ, თუმცა მე რო ვფიქრობდი რა უნდა გაეკეთებინა, ხო ალბათ ისტორიულ კონტექსტში საკუთარი აზრი უნდა რაღაცნაირად ჩამოეყალიბებინა ისტორიულ კონტექსტში და არგუმენტაცია გაეკანო, არგუმენტირებულად ეთქვა მისცი აზრით და საზოგადოების, აი აღშფოთებული საზოგადოების აზრით, რა იყო ამ რეკლამაში პრობლემა და არ უნდა ყოფილიყო აქცენტი იმაზე, რომ შენ ეხა გაქვს პლატფორმა და მოიხადე ბოდიში. სხვა შეიძლება მე მგონია რომ უბრალოდ ფაქტის კონსტანციაც რომ მოეხდინა ასე ვთქვათ და აეხსნა ჟურნალისტს ვთქვათ რატომ ფიქრობს რომ რა პრობლემა იყო ესეც უკვე საკმარისი იქნებოდა აღარ არის საჭირო არც ბოდიშის მოხდა სიდნის და მე ესე ვხედავ ყოველ შემთხვევაში მას უბრალოდ რომ აეხსნა ხა აქ უნდა ითქვას ისიც რომ ზოგადად როდესაც რაღაც კონკრეტული კამპანიის პრობლემაზე ვსაუბრობ თუ ასე შემდეგ უნდა ჩავუღრმავდეთ, უნდა დავაკვირდეთ, რომელ ქვეყანაზეა საუბარი, იმ ქვეყანაში ეს კონკრეტული საკითხი რამდენად სენსიტიურია, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც მე მესმის ისიც, რომ შეიძლება ჩვენ ისე კარგად ვერ აღვიქვამდეთ კონკრეტულ, თქვათ, ხო, მე არ მიწხოვრია ამერიკაში არ ცხოვრობ, სხვა პრობლემები გვაწუხებს, ხო, ჩვენ არ ჩავსულვარ ნიუ-იორკის მეტროში და მე არ ვიცი, ისევე ხო, როგორც ვერ ის ვიცი, საკითხები, რომ პოლიტიკური, ხო, რა თქმა უნდა, ის პოლიტიკური საკითხები თუ ასე შემდეგ, რაც ჩვენთვის არის სენსიტიური და პრობლემური, ნიუ-იორკში ან ლოს-ანჯელესში ვიღაცისთვის ასე ვთქვათ, ხო? ის მას ვერ გაუგებარია, რატომ შეიძლება იყოს კონკრეტული საკითხი ჩვენთვის ქართველებისთვის, თქვათ, პრობლემური. ხა, გამომდინარე აქედან ხა ის რო თქვათ, თუნდაც ჩვენ ჯგუფში ძალიან ბევრმა და არა მარტო ჩვენ ჯგუფში, თქვათ, არაამერიკულ ასე ვთქვათ, საზოგადოებაში და შემდეგ ის რო ბევრისთვის შესაძლოა იყოს, არ არის ეს პრობლემა, ცხადია. შესაძლოა იყოს ასე ვთქვათ, აი გაზვიადებული ან მესმის. ვთქვათ, რომ არის რაღაც кейსები, კონკრეტული შემთხვევები, როდესაც შავზე შავია და თეთრზე თეთრია, რა თქმა უნდა, სექსუალური ძალადობა იქნება თუ ასე შემდეგ რასიზმი, ყველაფერი დასაქმებია, რა თქმა უნდა. შეიძლება არ გქონდეს კონკრეტული ქვეყნის კონკრეტულ რაღაც ისტორიულ ეპიზოდზე ცოდნა სხვა მეორე სამყაროს მეორე ნაწილში. აი გუჩის სკანდალი იყო ესეთი, როდესაც თეთრკანიან მოდელს ეცვა, ეკეთა აი ეს შავი ნიღაბი და ტუჩთან იყო ეს წითელი, რომელიც და ჩემი ახმით მე როდესაც ნახე, ხო? მე
როდესაც ვნახე ეს კამპანია, საერთოდ, იმიტომ რომ არც ვიცოდი, ხა ძალიან გულწრფელად ვიტყვი, ეს Blackface-ის ისტორია მე არ ვიცოდი მანამდე. როდესაც ატყდა 2019 წელს აი ეს ამბავი აი ამ გუჩისგან, მერე დავგუგლე და წავიკითხე ისტორია და დავინახე პრობლემა, მაგრამ ხო, კარგად რო გუჩის აუხსნათ რა იყო, ხო, იმიტომ რომ არ იცოდეს ჩვენ მომსმენელმა მოკლედ, რომ გამოვიდნენ მოდელები, როდესაც გრძელი ყელი ქონდა კოსტიუმებს ხო, აი ესე და სახეზე ქონდათ. დიდი წითელი ტუჩი ქონდა ამოქსოვილი თუ და არ ვიცი როგორც შემდეგ ხო. ანუ ეს პრობლემა როგორც ახსნეს, როგორც მეც გავერკვიე, რამდენიმე რაღაც 2-3 საუკუნის წინ, ნუ ამერიკაში იყო ესეთი სპექტაკლები იმართებოდა და ასე შემდეგ, როდესაც თეთრკანიანი მსახიობები აჯავრებდნენ და დასცინოდნენ შავკანიან ადამიანებს, სპეციალურად მათთვის ესე იხატავდნენ შავად, ასე ვთქვათ, სახეს და წითელ გამომწვევ ტუჩს, და ნუ ეს დააკავშირეს. ეს დააკავშირეს, რომ იყო შეურაცხყოფილი და თეთრკანიან, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი, ანუ მე პირადად ეს ინფორმაცია არ ვიცოდი და აბსოლუტურად მჯერა ის, რომ ალესანდრო მიკელემ, რომელიც დაიბადა და გაიზარდა რომში, ასევე არ იცოდა, რომ ამერიკაში მე-17 საუკუნეში ტარდებოდა ესეთი სპექტაკლები. მაგრამ, როდესაც საუბარია Sydney Sweeney-ზე და American Eagle-ის კამპანიაზე, აი მე პირადად ყოველ შემთხვევაში აბსოლუტურად მჯერა, რომ იცოდნენ, რომ ეს გამოიწვევდა ხმაურს, იმიტომ რომ კამპანიაში რამდენად იცოდა არ ვიცი, მაგრამ ბრენდმა ნამდვილად, მაგრამ მარკეტინგის ვინც გააკეთა, აუცილებლად ეცოდინებოდათ, იმიტომ რომ როგორც ნინომ თქვა, იქ საუბარია იმაზე, რომ აი ეს გენები გადმოგეცემა მშობლებისგან, ისეთი როგორც თმისფერი, თვალისფერი, ხა ეს არ იყო ისე დაწერილი ტექსტი. ტექსტი. დაგვაუწყდეს, რომ ეს ტრამპის ამერიკაში რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ბაიდენის ამერიკაში არ ამგონია გაკეთებული იყო ნამდვილად. ესეც არის, ხო. მანიშნებელი იმისა, რომ იცოდნენ რა დაგვაუწყდეს, რომ ეს ყოველთვის ესე არის რა, ანუ უამრავი კომპანიის კურსს არეგულირებს პოლიტიკური გავლენები და ხო, ანუ ესეც არის. ნუ ისიც უნდა ითქვას, ახლა როდესაც ვლაპარაკობთ აი ამ cancel culture-ს, რა თქმა უნდა, ამან ბევრი კარგიც მოიტანა. მით უმეტეს მოდის ინდუსტრიაში. სანამ აქამდე მივალთ, მე მინდა ვთქვა, რომ ზოგადად როგორც cancel culture ესე მოძრაობა უფრო 2010-იანებიდან იწყება. უფრო მოძრაობის სახე მიიღო სოციალური ქსელების განვითარებასთან ერთად, მით უმომენტი იყო ძალიან გადამწყვეტი, ესე ვთქვათ, რაღაცნაირი ეტაპი, როცა ჰოლივუდის ცნობილ პროდიუსერს ჰარვი ვაინშტაინს წაუყენეს ბრალი, იმიტომ რომ ამხილა უამრავმა ქალმა ადამიანმა ის სექსუალურ შევიწროებას და ძალადობაში. მათ შორის აი პირველ ეპიზოდში როგორც აღნიშნეთ, ანუ მოდა ირეკლავს თანამედროვე რეალობას. ხო, აი როდესაც მე წავიკითხე ეს მით მომენტი, რომ აგორდა უკვე ვიცოდი, რომ აი მოდაში აუცილებლად დომინოს ეფექტით მიყვებოდა და არც შემცდა რო არ. აი მაგ პერიოდის შემდეგ დაახლოებით რამდენიმე თვეში უკვე New York Times-მა გამოაქვეყნა პირველი სკანდალური დიდი სტატია, რომელიც ეხებოდათ მოდის ფოტოგრაფებს და საუბარია მოდის ინდუსტრიის ყველაზე დიდ ფოტოგრაფებზე. საუბარია პატრიკ დემარშელიეზე, ტერი რიჩარდსონზე, ბრუს ვებერზე და ეს იყო აი პირველი ტალღა, როდესაც უკვე აი ეს მითუ იქნება თუ აი სექსუალურ cancel culture-მა ასე ვთქვათ შეაღწია მოდის ინდუსტრიაში და მახსოვს რომ აი პირველი რეაქცია ის მქონდა რომ აი თუ პატრიკ დემარშელიემდე მივიდნენ, ასე ვთქვათ, თუ პატრიკ დემარშელიეზე დაიწყო საუბარი, იმიტომ რომ აი როდესაც მოდის ფოტოგრაფიას ეხება საქმე, აი არსებობს აი ესეთი ხუთი ყველაზე ესეთი დიდი, ხო, აი ჰელმუტ ნიუტონი, რიჩარდ ავედონი, სტივენ მეიზელი, რა ვიცი, და პიტერ ლინდბერგი და პატრიკ დემარშელიე. პატრიკ დემარშელიეზე როდესაც წავიკითხეთ აი ეს ბრალდებები, უკვე ვიცოდით, რომ პრინციპში მოდაში ვიცოდით, რომ დაიწყო ძალიან დიდი ამბები. საზოგადოებამ დაინახა, რომ ხელშეუხებელი არავინ არ არის. არავინ არ არის იმ პოზიციაში, რომ თავისი გავლენის გამო შეუძლია პირობითად მას, თუნდაც ფოტოგრაფების მაგალითზე რო ავიღოთ რა, გავლენიან ფოტოგრაფს შეუძლია ახალბედა მოდელი ან სექსუალურად შეავიწროს, არასათანადოდ მოეპყრას, იმიტომ რომ იცის, რომ არსებობს ეს მოძრაობა, რომლის შედეგადაც შეიძლება გავიდეს ის მოდელი და სოციალურ ქსელში დაწეროს და სოციალურ ქსელებში ყველაფერი სწრაფად ვრცელდება. დაინახეს უკვე ამ ადამიანებმა საზოგადოების მხარდაჭერა ამ სხერპლების მიმართ და რეალურად პრობლემაზე დაიწყო. ხო, ეხლა ფოტოგრაფებზე რო არის საუბარია, რომ წარმოვიდგინოთ დაახლოებით, ხო? ანუ რა ხდებოდა? გადაღებებზე მიდიოდნენ 15-14 წლის ბავშვები. აი, სხვათა შორის ხშირად აი როდესაც cancel culture-ზე უარყოფით გამომდინარე, რომ ნამდვილად აქვს უარყოფითი მხარე, ეს უდავოა. ხშირად აქვთ ხოლმე ისეთი დამოკიდებულება, რომ ყველაფერი უარყოფითი მოიტანა. არა, ნამდვილად ასე არ იყო, ძალიან ბევრი კარგი მოიტანა. თუნდაც ის, რომ აი ხშირ შემთხვევაში ხალხს ავიწყდება, რომ თუნდაც იზაბელი ფონტანა, რომელიც არის ბრაზილიელი ტოპ მოდელი, ვიქტორია სეკრეტის კატალოგებში, როდესაც მონაწილეობდა საცვლებით, იყო 14 წლის ბავშვი. კაროლინა კურკოვა იყო 16 წლის ბავშვი. ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ აი ამ 50 წლის 60 წლის გავლენიან მილიონერ ფოტოგრაფებთან, კაცებთან, ასე ვთქვათ, ხო? ეს ბავშვები, კასტინგ მენეჯერებთან, დიზაინერებთან
ბავშვები მუშაობდნენ 14-15 წლის თინეიჯერები და აქ საუბარია აი საკმაოდ მძიმე აი სულ რო ისტორიებზე. თავი დავანებოთ ფოტოგრაფების მხრიდან რაღაცა ხო, რამდენად აი რატომ უნდა მე მართლა ვკითხვა მაქვს რატომ უნდა იყოს ნებისმიერი ინდუსტრია მოწყობილი ისე აი მოდის ინდუსტრია რომ დაშვებული იყოს 14 წლის ბავშვის სექსუალურ საცვლებში პოზირება როცა ყავს იქ სრულწლოვანი მოდელი ხო ბავშვია ის 2018 წლამდე 2017-18 წლამდე მოდის ბიზნესი ისე მოვიდა მოდის სამყარო ამაზე პრეტენზია არავის არ უთქვამს ანუ 2018 წელს თქვეს რომ არა მარტო 18 სრულწლოვანი მოდელები უნდა ავიყვანოთ ნამდვილად და ეს ერთ-ერთი პლუსია ნამდვილად მოიტანა და ზოგადად ახლა თუნდაც აი ბრიტნი სპირსი მახსენდება ხოლმე ძალიან ხშირად და ვფიქრობდი ამ ეპიზოდის ჩასაწერად რომ ემზადებოდით რომ რამდენად მოუვიდოდა ბრიტნი სპირს ის რაც მოუვიდა cancel culture-ის პირობებში ხო ანუ გაბედავდა თუ არა მედია ინტერვიუებზე იმ კითხვების დასმას როცა ანუ ამ დროს იყო ბრიტნი რა ვიცი 14 წლის არის იყო ვსდები ხო პირველი სადებიუტო მუსიკალური ვიდეო რო გავრცელდა სადაც აი აბსოლუტურად სექსუალიზებული არის და შემდეგ ვიდეოები არის სადაც ასევე 14-15-16 წლის ასაკში ეკითხებიან რა ვიცი პირად ინტიმურ ცხოვრების დეტალებზე ეკითხებიან და ის იქ ჩანს ბრიტნის რაღაცნაირი ძალიან უხერხულობა და ამ დროს ბავშვი არის და აი სხვათა შორის თუნდაც აი ვიქტორია სეკრეტის ამბავსაც რო დაუბრუნე ძალიან ბევრს აქვს თარი წარმოდგენა და გონია რომ ვიქტორია სეკრეტი მარტო იმიტომ დაკენსელდა თქვა 2010-იანებში რომ აი პლუს ზომის მოდელები არ ყავდა და ტრანსგენდერი რა თქმა უნდა ამაზე იყო საუბარი და მედიაში ძირითადად ეს გამოვიდა ამ ინკლუზიურობის პრობლემაზე მაგრამ იქ ძალიან დიდი როლი ითამაშა იმანაც რომ აი ბევრმა არ იცის ყველას მენია ვიქტორია სეკრეტზე მაგრამ არავის არ გაუგია უმრავლესობას არ გაუგია ლექსი ვექსნერზე რომელიც იყო ამ ბრენდის ფლობელი და ვექსნერის და ლექსის თავარი ფინანსური მრჩეველი 1990-იანებიდან იყო ჯეფრი ეპსტეინი. ანუ ცნობილი ალბათ სახსენებელი ჯეფრი ეპსტეინი. რომელზეც ხო, რომელზეც აი მთელი ამბავია ეხლაც ხო თეთრ სახლში ტრამპსაც მე მგონი გუშინ ეპსტეინზე ელაპარაკებოდნენ ეს ადამიანი არის 2019 წელს გარდაიცვალა ციხეში ეს ადამიანი იყო ბრალდებული და ნასამართლები პედოფილიისთვის, სექს ტრაფიკინგისთვის და ეს ადამიანი ტრიალებდა 14-15 წლის ბავშვებთან 90-იანი წლებიდან ვიქტორია სეკრეტთან ასოცირებულ. ხა რა თქმა უნდა ამანაც ძალიან დიდი როლი ითამაშა, ამიტომ ეს მარტო ის არ არის რომ აი დავაკენსელეთ და აი ცუდია, იმიტომ რომ აი ტრანსგენდერები არ აიყვანეს ამ პლუს ესე მარტივად არ იყო ეს საქმე. გამომდინარე აქედან ნამდვილად ძალიან ბევრი სიკეთე მოიტანა ამ მოძრაობამ ამ კუთხით. იყო და რა როდესაც ჩვენ ასევე ვსაუბრობთ იმაზე რომ აი კამათი შეზღუდვა ასე თქვა და არსებობს ერთი სიმართლე რაც არის cancel culture-ის პრობლემური მხარე, როდესაც ამაზე ვსაუბრობთ, აქ რა თქმა უნდა არის გულისხმობა ისეთი ამბები და ისეთი შემთხვევები, როდესაც საუბარია თუნდაც არასრულწლოვნებზე, ან თუნდაც სრულწლოვნებზე სექსუალურ ძალადობაზე და ასე შემდეგ. ეს საკამათო არ არის. ეს საკამათო არ არის და ეს არ არის ის რომ აი აქ ახლა უნდა თქვა გადავწყვიტოთ ვინ მართალია ვინ სწორია. ეს დიალოგში არ შევდივართ ნამდვილად, აქ არაფერი არ არის განსახილველი. ვერ დადგება ვერცეთ ინდუსტრიის ინტერესები ბავშვის და არასრულწლოვნის. ჩვენ უბრალოდ ვსაუბრობთ რომ აი თუნდაც გენები და ჯინსი მე მგონია რომ არის საკითხი უნდა დავსხდეთ და შესაძლოა ვიკამათოთ ხა ამის გამო არავის ფაშისტი მოძალადე და რასისტი არ უნდა ეძახო მაგრამ თუ ვინმე ფიქრობს რომ ეს უბრალოდ კამპანია თუ ფიქრობთ რომ რაღაცა სიდნი სვინის კამპანია უბრალოდ კამპანია ანუ გასაგებია ვიღაცა ფიქრობს რომ ეს არ არის მაგრამ ეს ექვემდებარება კამათს ანუ ამას ვამბობ მე ესე ვხედავ ყოველ შემთხვევაში ასევე აი კარგი რაც მოიტანა კიდევ ერთი თუნდაც აი ბარბერი გამახსენდა ეხლა ბარბერის ამბავი აქ მარტო ეხლა სექსუალურ ძალადობის თემაში ვახთ ეს რა თქმა უნდა არ არის მხოლოდ ერთადერთი რაც მოდაში პრობლემური იყო იმიტომ რომ ზოგადად მოდას ახასიათებს ესეთი ზერელი ყოველთვის ახასიათებდა ზერელი დამოკიდებულებად გამომდინარე იქიდან რომ პასუხს არავინ არ სთხოვდა სოციალური ქსელების ერამ კიდევ ის მოიტანა რომ ყველას ხმა ისმის ყველას ხმა ასე ვთქვათ შეუძლია რომ გაჟღერდეს ასე ვთქვათ ყველას აქვს ეს შესაძლებლობა თუნდაც აი 2019 წელს მოხდა ესეთი შემთხვევა ხ ფეშენჰოლიკებს ეს ეცოდინებათ მაგრამ ნამდვილად როდესაც ბარბერის ჩვენებამდე რამდენიმე დღით ადრე ყველასთვის უცნობმა მოდელმა რომელსაც მანამდე მხოლოდ 1000 გამომწერი ყავდა და აქ საუბარი არის ბელა ჰადიდზე და მილიონობით გამომწერის მქონე მოდელზე საუბარი არის ყველასთვის უცნობმა მოდელმა ლის კენედი ასეთი სახელი და გვარით გამოაქვეყნა პოსტი რომელიც ვირუსულად მოედო სოციალურ ქსელებს სადაც ის წერდა რომ ბარბერის ქონდა კოლექციაში მოკლედ ისტორია მოკლედ რო ვთქვათ არის ესეთი ჰუდი რომელიც შეიქმნა სუიციდის ინსპირაციით აი
ჯერ ძალიან ცუდად ჭყერს, ხო? აი სუიციდის თოკი თოკები ჰქონდა, ჰქონდა, ესეც ძაფი ჰქონდა, რაღაცნაირი თოკები. ხო. მარყუჟიანი. და აი ისე იყო, რომ ეს იყო სუიციდის ხო, ინსპირაციით. პირდაპირ, პირდაპირ და ეს ჩააცვეს. ისე აღმოჩნდა, რომ ლიზის და ამ მოდელის და გარდაცვლილი იყო სუიციდით და მისთვის ეს იყო ძალიან ძალიან მტკივნეული თემა. და მე მახსოვს, აი ისე მახსოვს, რომ აი თითქოს გუშინ დაწერა, ასე ვთქვათ, რომ სუიციდი მოდა არ არის. ძალიან ემოციური პოსტი იყო. ჩემი ოჯახის და მილიონობით ოჯახის ტრაგედია არ არის შენი fashion costume, ასე ვთქვათ, შენი მოდის კოსტუმი და ეს არ არის ტრენდი. და ამის გამო შენ არ უნდა გამოიტანო და შემდეგ ამისგან მილიონები არ უნდა მით უმეტეს, ანუ ამის კაპიტალიზმში შეტანაც არ შეიძლება. ეს არის ტრაგედია, ეს არის მილიონობითად ჩემი ოჯახის და მილიონობით ადამიანის ტრაგედია. ეს გოგო ასე წერდა. აქ რაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი არის კიდევ ის, რომ აი თუნდაც 20 წლის წინ და 15 წლის წინ ლიზ კენედის პოტენციური პირობითი ლიზ კენედი, რომელსაც არავინ არ იცნობს, რა თქმა უნდა არ ექნებოდა იმის ზალოდა გავლენა, რომ ვერ მიაწვენდა ხმას, იმიტომ რომ როდესაც აქ საუბარია ბარბერიზე, ბრიტანეთში ნომერ პირველ ბრენდზე და რიკარდო ტიშიზე, რომელიც მაშინ იყო და ეხლაც არის, ნუ გავლენიანია ლეგენდარული დიზაინერი, ასე ვთქვათ, ამ თაობის და შენ ხარ ამ დროს აი ეს დამწყები მოდელი, რომელსაც არავინ არ იცნობს, არავინ არ დაგიწერს ეს გავლენიან მედიაში სტატიებს, მაშინ ყოველ შემთხვევაში 20-25 წლის წინ ეს არ მოხდებოდა. დღეს შეგიძლია ინსტაგრამზე დადო პოსტი და ამან მიგიყვანოს იქამდე, რომ რიკარდო ტიში მოიხადოს ბოდიში. ბარბერი ამოიღოს კონკრეტული პროდუქტი გაყიდვებიდან. აი, როდესაც ნახე, რომ აი ამ გოგოს პოსტმა, ასე ვთქვათ, ამის შედეგად რამდენიმე დღეში ბარბერის გენერალური დირექტორი, ან ბრიტანეთის მოდის ნომერ პირველი ბრენდის გენერალური დირექტორი იხდიდა ბოდიშს და ამოიღო. აი, ჩემთვის ეს იყო ვაუ. ეს არის შემთხვევა, როდესაც იმუშავა და სიკეთე მოიტანა, აი ნამდვილად. ნუ ესეც ყველაზე დიდი სკანდალი კიდე არის გალიანოს სკანდალი, რომელმაც არ მხოლოდ გალიანო ჩააგდო ცუდ მდგომარეობაში, დიორს დაჭირდა რამდენიმე წელი, რომ აი შოკური მდგომარეობიდან გამოსულიყო, იმიტომ რომ გალიანომ შექმნა დიორის საუკეთესო და ყველაზე ესეთი დიდებული პერიოდი. ხო, უნდა ითქვას ის, რომ მოყევი რა მოხდა მაგ. ხო, ძალიან დიდი ამბები იყო მაშინ. ნუ ეს იყო 2011 წელი, მაგრამ მანამდე უნდა ითქვას ისიც, რომ უკვე გალიანოს ჰქონდა ძალიან ბევრი პრობლემები ნარკოტიკებთან, პრობლემები სასმელთან, ალკოჰოლთან. ეხლა ეს არ არის რა თქმა უნდა გამართლება მისი საქციელების, უბრალოდ უნდა ვთქვათ, უნდა კონტექსტი უნდა ვიცოდეთ. გალიანო იყო მაშინ დამოკიდებული სასმელზე, დამოკიდებული ნარკოტიკებზე. 2011 წელს ძალიან ისე მოკლედ რო ვთქვათ, მოხდა ეს ინციდენტი პარიზში, ერთ-ერთ კაფეში. ის თავს დაესხა წყვილს, ლაპერლე ერქვა კაფეს და თავს დაესხა წყვილს, on თავს დაესხაში, როდესაც გულისხმობ ფიზიკურად, თმებით ითრია კი. და პლუს გააჟღერა, ხარ ვიცი ეს რამდენად YouTube-მა არ დაგვიπლოკოს, უნდა ვციტირებ, ნუ თქვენ მკვდრები უნდა იყოთ, ბინძური ებრაული სახე გაქვს. ვციტირებ. აი ესეთი სიტყვები გააჟღერა, საფრანგეთში ერთ-ერთი წამყვანი მოდის სახლის თავარმა კრეატიულმა დაემშვიდებინათ უფრო გიждდებოდა დაცვა ჩაერია ვერ გააჩერეს და ადვოკატები ვერ გააჩერეს ნუ კიდევ უფრო უარეს სიგიჟეებს იძახდა ასე ვთქვათ ამ პერიოდში რა თქმა უნდა ის არ იყო ფხიზელ მდგომარეობაში ისიც ვთქვათ ვის დაესხა თავს ეს იყო აზიური არაბული სამყაროს ინსტიტუტის დირექტორს დაესხა და მის თავის შეყვარებულთან ერთად იყო იქ და ეს იყო ებრაელი აზიელი იყო და ნუ ბინძური აზიელი სახე გაქვს და ასე შემდეგ და აი ძალიან საშინელი სკანდალი იყო მაგრამ გაიგოს სოფლიო როგორ გაიგო ეგ მაგრამ ანუ სანმა გამოაქვეყნა ამ სამსახველი ეგ საინტერესო რა იყო იცის რომ ანუ ეს რამდენიმე დღის მერე მოხდა როდესაც ეს სანმა ვიდეო გამოაქვეყნა მანამდე ცდილობდნენ ჯერ კიდევ ცდილობდნენ რომ ეს სკანდალი ასე ვთქვათ დაემალათ და არ იყო საუბარი იმაზე რომ ჯონი უნდა გაეშვათ დიორიდან ანუ სანმა როდესაც გამოაქვეყნა ვიდეო სადაც ციტირებ ამბობს რომ მე მიყვარს ჰიტლერი და ნუ ისევ და ისევ იმეორებს იმას რომ აი ეს ანტისემიტურ განცხადებებს აკეთებს პირდაპირ ამ ვიდეოს შემდეგ უკვე დიორის მოდის ახლა სხვა გზა აღარ ქონდა და მე ზოგჯერ ხშირად ვკითხულობ ხოლმე ზოგჯერ არა პრინციპში ხშირად ვკითხულობ ხოლმე აი კომენტარებს სადაც ამბობენ რომ აი როგორ გაუშვა დიორმა აი რა ქვია გალიანო სხვა გზა არ ქონდათ ანუ გამომდინარე იქიდან რომ ამ ადამიანს ისეთი ვიდეო იხილა მსოფლიო და ეს მოხდა შემთხვევა როდესაც მოდის სკანდალი გასცდა მოდის სამყაროს და უკვე მოიცვა უნდა ითქვას ისიც რომ ძალიან სოციალური ქსელები ესე განვითარებული თორე კიდე უფრო ალბათ დიდი სკანდალი იქნება. და პლუს კიდე უნდა ითქვას ისიც რომ მე გალიანომ როდესაც ის დაბრუნდა სარეაბილიტაციო ცენტრში მოხვდა 3 წელი მკურნალობდა მაგრამ როდესაც დაბრუნდა თავადაც გაიხსენა რომ დიორის მფლობელმა რომელიც არის ბერნარ არნო და ბერნარ არნო არის დღეს მსოფლიოში top 5 ყველაზე მდიდარი ნუ ევროპაში ყველაზე მდიდარი კაცია და აი ილონ მასკი ჯეფ ბეზოსი და შემდეგ ბერნარ არნო რომელიც LVMH-ს ყველაზე დიდ ერთ-ერთ ყველაზე დიდ 190 მილიარდ დოლარს
ევროს ფლობს, ფლობს LVMH, Louis Vuitton-ი, Sephora, Dior-ი ყველაფერი მისია. სამჯერ შეხვდა გალიანოს, სამჯერ შესთავაზა დახმარება და ერთ-ერთ შეხვედრაზე გალიანომ გაიხსენა ჯონმა, რომ როდესაც ბერნარმა მთხოვაო და მითხრაო, რომ შენ ხარ ავად და მომეცი უფლება უბრალოდ რომ დაგეხმარო, ყველას თვალწინო, იქით ვუძახეო ავამტყოფი, ასე ვთქვათ და შემოვიხიეო მაისური და აი ამ ტანსო თუ რამე ეთყობა რომ ავამტყოფისო. მან კიდე ის არის, რომ რატო ეხვეწეს, ხო, გალიანოს. ნუ გალიანო იყო და და აქ საუბარი ხარ, რატო ვახსენე ბერნარ არნოს ქონებას რატო გაუსვი ხაზი რა. ეს ადამიანი ესე ყველას არ ხვდება და ნამდვილად ყველას არ ეუბნება სამჯერ. გალიანო იყო ნამდვილად ძვირფასი. ნუ უნდა ითქვას ის, რომ ამის შემდეგ გალიანო პრინციპში მოხდა სარეაბილიტაციო ცენტრში, სადაც ამდენიმე წელი, ხო, 2 წელი ნახევარი გაატარა. ის თავისი ბრენდიდანაც, თავის ბრენდთან ყველაფერი დაკარგა, აბსოლუტურად ყველაფერი დაკარგა, ძალიან ძვირად დაუჯდა, ასე ვთქვათ, მას ეს ყველაფერი ნამდვილად და პრინციპში უნდა ითქვას ისიც, რომ აი ცოცხალიც რო არის ზოგჯერ მიყვარს ძალიან სიმართლე, რომ თვითონაც ხშირად ამბობს ამას და მით უმეტეს რომ 2014 წელს, ანუ ამ სკანდალიდან 3 წელიწადში დაბრუნდა და მოდის ინდუსტრია ძალიან გვერდში დაუდგა, მიუხედავად ყველაფერისა. ჭირდებოდა ერთია და პლუს კიდე უნდა ითქვას ის, რომ სულ რაღაც 1 წელი იყო გასული McQueen-ის სუიციდიდან და საკარგი დიზაინერი აღარ იყო. ნამდვილად და ისიც უნდა ითქვას, რომ რა თქმა უნდა McQueen-ის სუიციდზე მოდის ინდუსტრიას ვერ ავკიდებთ, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობას და ადამიანებს, მაგრამ ყველა მიცოდა McQueen-ის მდგომარეობა, ყველა მიცოდა, რომ ის იყო ძალიან რთულ. საუბარია ლი ალექსანდრ McQueen-ზე, რომელმაც 2010 წელს სამწუხაროდ დაასრულა თვითმკვლელობით. ის იტანჯებოდა ძალიან ისეთი დეპრესიით, ძალიან მძიმე დეპრესიით, რომლის შესახებაც პრინციპში ყველამ ყველაფერი იცოდა, მაგრამ ასე ვთქვათ, არავინ არ სცადა მისი დახმარება. როდესაც აი ეს McQueen-ის სუიციდიდან 1 წელიწადში უკვე გალიანოს ამბავი მოხდა და მოდამ დაინახა, რომ უკვე მეორე ადამიანი ჩავარდა, მეორეთან უბრალო ადამიანზე ხო არ არის საუბარი, ანუ გენიალურ დიზაინერზეა საუბარი. პრინციპში ბრიტანულ მოდაში ეს ორი იყვნენ და არა მარტო ბრიტანულ მოდაში, ვინც მსოფლიო მოდაში ორი გენიალური. ესეც რო ჩავარდა, უკვე მოდეს აღარ ქონდა იმის. ხოთაშორის აი McQueen-საც ქონდა ეპიზოდი, როდესაც გააკრიტიკეს მისი ერთ-ერთი შოუ 1995 წელს მან წარადგინა ესეთი ჩვენება, რომელსაც ერქვა Highland Rape და ძალიან დიდი სკანდალი გამოიწვია და ძალიან დიდი კრიტიკა, იმიტომ რომ მოდელები გამოდიოდნენ რაღაც დაუმთავრებელი კონსტრუქციით, მაკიაჟიც ისეთი ჰქონდათ, რომ თითქოს ძალადობის კვალი ეთყობოდა და ძალიან ბევრმა აღიქვა, რომ ეს არის რაღაც გაუპატიურების რომანტიზებას ახდენს McQueen-ი. იმდან დიდი სკანდალი იყო, რომ შეაღწია ლორდთა პალატაში ამ ამბავმა და ეს კარგად არის ნაჩვენები მის შესახებ დოკუმენტურ ფილმში, რომელიც ჩემს მოდელობისაც აინტერესებს, უნდა ნახოს ყველამ. და უბრალოდ ამ შემთხვევაში რა იყო, McQueen-ი ვერ დააკენსერეს და ვერანაირი პრობლემა ვერ შეუქმნეს, იმიტომ რომ ეს იყო შემთხვევა, როდესაც McQueen-ს ჰქონდა მის ინსპირაცია დაკავშირებული იყო ისტორიასთან და მან ახსნა პირდაპირ ეს თემა მისი შთაგონების წყარო რა იყო და თქვა რომ ამაზე მუშაობდა ამ თემაზე მან ეს ჩვენება მიუძღვნა ბრიტანელების მიერ შოტლანდიელების ესე იგი ტრადიციების ჩამოშლას, მათი წყობის ჩამოშლას და იმ მიდგომას პრინციპში, რაც რაღაცნაირად უპირისპირდებოდა შოტლანდიელების ეროვნულ იდენტობას. და სწორედ ეს იყო ამ შემთხვევაში და არა თუ უპასუხა ასე რამდენიმე წელიწადში გააკეთა ასევე კიდევ ერთი კოლექცია კალოდენის ქვრივები, რომელიც ეძღვნებოდა ინგლისს და შოტლანდიას შორის ბრძოლა კალოდენის ბრძოლას, რომელიც რა თქმა უნდა წითელ მდინარეების გამარჯვებით დასრულდა და ინგლისის გამარჯვებით დასრულდა და გააკეთა კოლექცია, რომელიც მიეძღვნა მაშინ კალოდენის ქვრივებს, ასე ვთქვათ, იმ შოტლანდიელი მეომრების ქვრივებს, რომელიც ეს შემთხვევა იყო უბრალოდ, როდესაც ზედაპირზე რაღაც ზედაპირულად შეაფასა საზოგადოებამ და McQueen-მა უთხრა, რომ ერთი წუთით, ეხლა მოდით მე აგიხსნით და ეს შემთხვევა, როდესაც უბრალოდ ინტელექტი და განათლება დაუპირისპირდა მახსოვს რომ მგონი Vox უთხრა ესეთი ადამიანები იმდენად უინტელექტოები აღმოჩნდნენ რომ აი ჩათვალეს რომ ეს ქალზე ძალადობას ეხებოდა და აი ეს პრიმიტიულად შეხედეს. ხო, ნუ ეს ამ შემთხვევაში იმიტომ რომ McQueen-ის მიზანი არ ყოფილა რომ მე პატაჟური გავაკეთო, მოდი რომელიც არის მისი ისტორიის ნამდვილად ანუ მისი ძალიან ნამდვილი და აუთენტური, რაც მუშაობდა მე თუ არ ვწდები თქვა რომ სტუდენტობისას ამ თემაზე უმუშაობდი. ხო, ხა უნდა ითქვას ისიც რომ განათლებული ადამიანი იყო და McQueen-ი დედით იყო ინგლისელი, მაგრამ მამით იყო შოტლანდიელი და
დაპყრობილი იყო თავისი აი ამ შოტლანდიური ფესვებით და ძალიან აი ესე იკვლევდა ამ შოტლანდიის ისტორიას, ჩადიოდა ხშირად მიუხედავად იმისა, რომ მაქვინი იმიტომაც იყო საკმაოდ საინტერესო ფენომენი, რომ ძალიან განათლებულიც იყო და ძალიან მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უყვარდა ლონდონი და დაბადებული იყო და გაზრდილი ლონდონში და ლონდონი იყო მისთვის მშობლიური ქალაქი, ასე ვთქვა და ინგლისიც, მაინც აი შინაგანი ბრძოლები ჰქონდა ეს მისი შოტლანდიური ფესვები და მისი შოტლანდიური სული მოსვენებას არ აძლევდა და აი ეს ყოველთვის ჩანდა მის შემოქმედებაში ძალიან საინტერესოდ. კიდე ერთი პრობლემა, რაც არის ერთი საკითხი, რაც იწვევს ხოლმე ესეთ პრობლემას, არის კულტურული მისაკუთრების ფენომენი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ფენომენი, რაზეც კამათი ღირს. ხო, არის შემთხვევა, როდესაც არის კულტურული მისაკუთრება და არის შემთხვევა, როდესაც არ არის და მაგაზეც ვისაუბრებთ. და ეხლა გაგება ხოლმე კულტურული მისაკუთრება რას გულისხმობს, რომ როდესაც მოდის ჭრილში რო ახსნათ, როდესაც დიზაინერი წარადგენს რომელიმე კულტურით, რომელიმე ერით შთაგონებულ რაღაც კოლექციას, კამპანიას და ასე შემდეგ და რაღაც წარადგენს თავის იდეად, ხო? ანუ რაღაცნაირად თქოს უგულებელყოფილია აქ ის კულტურა, რომელმაც მისცა მას ეს შთაგონება. ანუ ერთ-ერთი შემთხვევა, რომელიც მახსენდება არის მარკ ჯეიკობსის ხო, ეს დრედების თემა არის ძალიან თეთრკანიან მოდელებს გაუკეთა დრედები და ნუ ამ შემთხვევაში იყო ძალიან დიდი სკანდალი იმაზე, რომ ეს დრედები არის შავკანიანების კულტურის ნაწილი და კულტურულ მისაკუთრებად ჩაუთვალეს. ნუ ხა ეს რამდენად არის პრობლემა, ამაზე კამათი შეიძლება. კიდე გვახსენდება უბრალოდ აი როდესაც ვამბობთ, რომ აი კამათი შეიძლება, აი ამასაც თუნდაც აი cancel კულტურის უარყოფით მხარეებზე, ხო? მარკ ჯეიკობსი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ჩაგრულთა და მოწყვლადი ჯგუფების აქტიური დამცველი აქტივისტის ასე შემდეგ, აი ამ დრედების სკანდალის გამო მას მიაკრეს ისეთი იარლიყები, რომ ის არის ფაშისტი, რასისტი, ანუ აბსოლუტურად წაუშალეს ის ყველა მისი ასე ვთქვა დამსახურებაც, ხო, რაც ანუ წაუშალეს ხარ, რა თქმა უნდა, ეს ცოტა შეიძლება გაზვიადებოდ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იყო ამის მცდელობა გარკვეული ჯგუფების მხრიდან და როცა ვამბობთ, რომ ეს რაღაცა ზღვარი არის დაკარგული, ამას გულისხმობთ, რომ არ შეიძლება ხა ადამიანი რომელიც მიანიშნო ამ დროს ადამიანს, ხო, აი არასწორია, რა თქმა უნდა, აუხსნა სიტყვაზე, ეს არასწორია, რატომ უნდა ეკეთოს, ხო? მართლა ისტორიაშიც არის ამ ხო, იმიტომ რომ ადრიანა ლიმას გაუკეთა დრედები, ამიტომ ფაშისტი, რასისტი ეძახო მარკ ჯეიკობს, ეს ახლა კიდე ერთი შემთხვევა იყო 2017 წელს თუ არ ვცდები, როდესაც ვოგმა იაპონურ კულტურას მიუძღვნა თავისი ყდა და კალიკლოსი იყო გეიშას ესეთი. ამ შემთხვევაში გაუჩნდა ადამიანებს ჩემს ძალიან ესეთი ლეგიტიმური კითხვა, რომ რატო ამდენი იაპონელი და აზიელი ეს კარგი მოდელი არის და კალიკლოსი რა თქმა უნდა, ხო, ქართულ კულტურას მიუძღვნას ვოგმა სტატია და გადაიღონ კენდალ ჯენერი, ვიტყვი რომ ყავს მატილდა გვარლიანი, რატომ არის კენდალ ჯენერი? წარადგინოს მატილდა გვარლიანი. ხო, გაგიჩნდება ეს ძალიან ლეგიტიმური კითხვა არის, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამის გამო კენდალ ჯენერს ფაშისტი ვეძახო. ასევე არის შემთხვევები, როდესაც ერთი შეხედვით თითქოს დიზაინერი იყენებს შთაგონებად სხვა კულტურას, თუმცა ამას წარადგენს, რომ კრედიტებს ანიჭებს. მაგალითად, ტაბი, მარჯელას ტაბი, ყველამ ვიცით, რომ არის იაპონური ტრადიციული ფეხსაცმელი, თუმცა მარჯელას არ წარუდგენია ტაბი ისე, როგორც თავისი რაღაც იდეა, ხო, მან პირიქით თქვა და იყო ეს ცალსახარო იყო ეს იაპონური კულტურიდან მიღებული ინსპირაცია და ესე ვთქვათ, ახლებურ კონტექსტში წარადგინა. მოდი აი რომ შევაჯამოთ, ხა, პრინციპში წავიდეთ ბოლოსკენ, ნუ შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ cancel culture-მა ბევრი რაღაც ისეთი კარგი ცვლილება მოიტანა, თუმცა ეხა არის უკვე მისული იმ ეტაპამდე, როცა დაკანონდა რაღაცნაირად ერთი სიმართლე და ცოტა კამათის ნაწილი არის თითქოს ჩამოშორებული. მე ვამბობ ისეთ შემთხვევებში, როდესაც ადამიანებს შიში აქვთ რეალურად საკუთარი აზრის გამოთქმის და მე მაგას ძალიან დიდ პრობლემად ვხედავ. მე ანუ არ უნდა თავისუფალი აზრის შეზღუდვისკენ არის ფაქტობრივად უკვე და ალბათ პრინციპში მე მგონია, რომ cancel culture-ს დაემართა ის, რაც ემართება ყველა კარგ სისტემას, რომ თავიდან ეს სისტემა თუ ადამიანი ვარდება დომინანტ პოზიციაში და საზოგადოება რომ კი, შემართალი ხარ, მოყვებით შენ გვერდით ვარ და მე უკვე იმდენად იჯერებს, რომ მართალია, რომ უკვე ყველაფერში მართალი უნდა იყოს და რაც საკამათო არის, იმაზეც უკვე აღარ იღებს თუნდაც დიალოგის ჩახშობაზია უკვე იმ ადამიანების კრიტიკას აღარ იღებს, ვინც თავის დროზე იმ პოზიციაში მიიყვანა, სადაც ამ დომინანტ პოზიციაში აღმოჩნდა. მახსენდება ხოლმე სამეფო კარის თამაშების ერთ-ერთი პერსონაჟი დეინერის ტარგარიანი, რომელიც თავიდან რაღაც იყო იმდენი ძახის მისა, რომ ბოლოს უკვე რო უთხრეს, რომ ეხა აქ აღარ ხარ სწორი, აღარ მიიღო ეგ შენიშვნა. და ასევე არ ვემხრობი ამ ადამიანების ეს იარლიყების მიკრობას და ძალიან დიდ
პრობლემას ხედავ იმაში, რომ აი თუნდაც ვინც რეალურად არის თუნდაც ის თუ ყველას ვეძახეთ რასისტი და ფაშისტი, აი უბრალო რაღაც აი საკამათო საკითხებზე, ხო? ის ადამიანები, ვინც მართლა არიან და ესეთი პრობლემები დღეს არის მსოფლიოში, ხო? ხედავთ, ისინი უკვე აი თითქოს აი ამ სიტყვებმაც დაკარგა მნიშვნელობა, თავისი რეალური მნიშვნელობა. პრინციპში კიდე ხა ხელოვნების ჭრილში რომ გადმოვიტანოთ, აი როგორც ახსენე უკვე ხალხს ეშინია, რაღაცის თქმის ასევე ეშინია, გაკეთების. რაღაც თუნდაც რაღაც ისეთი კამპანიის, აი უბრალოდ წარმოვიდგინოთ, ისენ ლორანი შექმნიდა იმ ყველაფერს დღევანდელ კულტურაში რაც შექმნა, გააკეთებდა ჩინეთზე იმ ალბათ უკვე ჯონათან ანდერსონმა რა სად არის ზღვარი უკვე ყველაფერი ჩაითვლებოდა კულტურულ მისაკუთრებად. ტომ ფორდმა პირდაპირ თქვა, რომ მისი გუჩი იმ ფორმით, როგორც ჩვენ დღეს ვაღმერთებთ, გვიყვარს და მოგწონს 2020 წელს ვერ შეიქმნებოდა, ის ვერ შექმნიდა იმას, რაც შექმნა ადრე და მე ასევე მაინც ამ ყველაფერთან მაინც მახსენდება ის, რომ თავისუფლება თუ საერთოდ რაიმე არის, ალბათ არის პირველ რიგში უფლება, რომ შეგეძლოს უთხრა ადამიანებს მისი მოსმენას მათ არ სურთ. და შემდეგ გაიხსნას ჯანსაღი დიალოგი და კონფლიქტი. დიალოგის ჩახშობა არის ძალიან დიდი საშიშროება. სიკეთის სახელით არ შეიძლება მომტკიცოთ, რომ ვართ მუდმივად მართლები და არ დავუშვათ, რომ შევიდეთ დიალოგში იმ ადამიანებთან, რომლებიც შეიძლება უბრალოდ არ გვეთანხმებიან. მე მგონი ეს იყო, ეხლა გვექნება ჭრა და მე გავშთევით სტუმართან ერთად. Fashionholic-ის პოდკასტის არსებობის ისტორიაში პირველად რაღაც მეორე ეპიზოდი აღგონთ. ყავს სტუმარი რეზი ხუნწელია. რეზი არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მუსიკალური ჟურნალისტი საქართველოში და წინა ეპიზოდში ჩვენ ვახსენებთ, რომ პროფილური ჟურნალისტიკით არ ვართ მაინც და მაინც განებიურებული და აი ამ კარგ მუსიკალურ ჟურნალისტებს შორის რეზი არის ის ადამიანი, რომელსაც ყველაზე კარგად იცის მოდა. მადლობა რო არ აქ და გილოცავთ რომ დაიწყეთ, იმიტომ რომ ანუ წელი აკეთებთ რაღაც ესეთ წერილობით მედიაში და მე მგონი როცა ადამიანები ასე არიან ჩართული YouTube-ზე და მოიხმარენ მას როგორც ინფორმაციის, დისკუსიის წყაროც, აუცილებლად დაგეწყოთ ეს ყველაფერი და რაც შეეხება იმას, რომ შეიძლება მე ვიყო ის მუსიკალური ჟურნალისტი, რომელიც შეიძლება მოდაში ერკვეოდეს ხებზე, კარგად მუსიკალური ჟურნალისტების დეფიციტი არ მოდის და არა ის, რომ მოდა შეიძლება თქვენი ჯგუფის რომელიმე წევრზე უფრო კარგად ვიცოდი, მაგრამ ის ბმები რაც არსებობს, ეგ არის საინტერესო. შეგედავებოდი მაგრამ. აგერ ვნახოთ. ზოგადად როგორია შენი დამოკიდებულება, რო გითხრა? ეძა დამოკიდებულება. როგორ ხედავ ზოგადად? მე ვხედავ და ყველაზე მეტად რა პოზიციაში მომწონს ყოფნა არის, აი კულტურის კვლევის კუთხიდან რო შეხედო მას, როგორც კულტურულ ფენომენს, აი კულტურულ არტეფაქტს, იმიტომ რომ გავა რაღაც საუკუნეების წინ ამოთხილ თიხის ჭურჭელს რო უყურებ და მე ვცდილობ რომ მიხვდი ირგვლივ რა ხდებოდა ამ ყველაფრით. ეგეთი ფენომენია ჩემთვის, რაც მოდა, იმიტომ ძალიან მიხედავთ რომ არ არის ისეთი ტრადიციული და ინდუსტრიული კუთხით, როგორც მრავალსაუკუნოვანი ალბათ, მაინც რაც არის ძალიან იდეალურად ასახავს რაღაც პოლიტიკურ, სოციალურ, კულტურულ ცვლილებებს და არა მარტო ასახავს, ზოგჯერ აი აფუშინგებს და კიდეც რა. და დიახ, ახლა მუსიკაც ძალიან დიდი ხანია გახდა ისეთი ფენომენი და ისეთი მედიუმი, რომელიც ყველა სხვა კულტურულ დომენთან არის ეს ძალიან დაკავშირებული, ხო? ფილმთან, მოდასთან სულ არის. ისეთია, რომ ბევრსაც ეცეებიანი ტიპი. აი მან შემოვიდა ეგ ინტერესიც, რომ ისიც გაინტერესებს, ესეც გაინტერესებს, იმიტომ რომ ცალკე არ მოდი ასე ვიტყვი, ცუდი ტერმინია მუსიკის მოხმარება, მაგრამ თითქმის აღარ მოიხმარს დღეს ადამიანი მუსიკას დამატებითი კონტექსტის გარეშე. როგორც მოდას პრინციპში. ხო და აი მოდაც ეს მარტო სამოსი ხო აღარ არის, უკვე ძალიან დიდი ხანია რომ აღარ არის სამოსი. მეც პირველად არ მოდის ისეთი ფიქრობდი რომ მოდიოდი გამოცდილება ჩემ პირველი იყო, როცა გავაცნობიერე ისა მეხუთე ელემენტი როცა ვახე ლუკ ბესონის. იმიტომ რომ ხედავდი თუ რამდენად დიდი როლი ქონდა უშუალოდ კოსტუმებს იმ სამყაროს ჩამოყალიბებაში, რომელიც შეგნით იყო. ნუ ჟამბოლ გოტიეს ნამუშევარი რო იყო ეს შემდეგ გავიგე, მაგრამ ანუ აღქმაში გეხმარება ძალიან ბევრი რამე, ხო და ახლა პირველად მით გროტესკული რაღაც საინტერესო იყო რა რომ დისტოპიურ ალტერნატიულ სამყაროს რო გთავაზობთ, ახლა იქ ესეც ფილმებში თუ სერიალებში კოსტიუმები არის ძალიან იკონური სკორბენ დალასის ეს პროთელი ჟაკეტი, მილა იოვოვიჩის ეს რაღაცები და პლუს აი რა ვიცი ამდენი კოსტუმი. ხო აი პირველად რომ ნახე მე ნუ ამადოვართან და ვისთან არ უმშავე ხე გოციეს, მაგრამ
ის იყო რომ აი დაინახავ რა ხვდები რომ აი აქ რაღაცა ისეთია რა. კოლაბორაციაა რა. ხო. რეალურად არის კი არა რომ რაღაც დიზაინერი აიყვანეს და კოსტიუმებზე ამუშავოს. არის ზოგადად ძალიან იშვიათი კოლაბორაცია. მიუხედავად იმისა, რომ ხა შეიძლება ბევრი ესე არ ფიქრობს, რომ ძალიან იშვიათია, რომ აი მაღალი მოდის დიზაინერი, რომელიც პოდიუმზე წარმატებულია კლასიკური კუთხით, აი ისევე წარმატებული იყოს, როგორც კოსტიუმების დიზაინერი. კოსტიუმების დიზაინერი კიდე ცალკე ისე და გოტი არის ის შემთხვევა, რომელმაც დაარწმუნა, რომ ორივეგან არის ძალიან ბევრჯერ. ხო, მათ სასცენო კოსტიუმებზეც კი, მაგრამ კი, აქვს კი, კი, ნამუშევარი და ნამდვილად. ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Tupac's all eyes on me-ის აქვს გონი cover shot-ი გაკეთებული თავის. აი ეგეთი ტიპაჟი მაგიტო ვიძახი ახ ხვდები სადღაც კვეთაში მოხვდები რომ მუსიკაც ხარო შეყვე ორივეს ისტორიას აი ძალიან მალევე ნახავ ამ კვეთებს რა. და აქედან მოდის ჩემი ეს ინტერესი. ჩვენი პირველი სამ გადავალთ მუსიკის და მოდის კავშირის ესე საფუძვლიანად განხილვაზე. ეხლა საუბრობდით და ბოიკოტირების კულტურაზე, cancel culture-ზე და მაინტერესებს ბოიკოტირება ძალიან რბილი სიტყვა. cancel culture ხო. მაინტერესებს ვინ გახსენდება ისეთი შემთხვევა დაკენსელებული ან ვერ დაკენსელებული მუსიკოსი და აი რამ გამოიწვია მისი დაკენსელება ან ვერ დაკენსელება. ზა cancel culture-თან ზოგადად cancel culture-თან რა და კელჩენ 10 წელი მუსიკაში ამ ხუთი. როგორც ალბათ ყველა მეტნაკლებად ჩანსახად მოაზროვნე ადამიანი ხედავს იმ ორივე მსხვილი რა ორივე მხარეს ჭრის აქეთაც და იქითაც იმიტომ რომ როგორც უფლება ადამიანის რომ რაღაც მისი აზრი გამოხატოს და სოლიდარობა გამოხატოს რაღაცა სხვა ადამიანის მიერ და მიმართ ამ სოლიდარობით რაღაც ესეთი ცვლილებები დაიწყოს ეგ ფუნდამენტურად ძალიან მნიშვნელოვანი უფლება მისთვის ხა მითუ მაჩვენა რომ რეალურად რაც აჩვენა იყო ის რომ რაღაცა რაც შეიძლება იყოს ნორმა როგორ უნდა იქნეს აღქმული საზოგადოებრივ მხრიდან რომ ეს არ არის ნორმა ამას ჭირდება დიდი ხმაური იმიტომ რომ სხვაგვარად ეხა ჰარი ვაინშტაინი რომელიც ახსენეთ აი თელი თავისი დღე და მოსწრება იყო ისეთი როგორიც იყო ანუ რეალურად აღქმა შეიძლება მის მაგარემოდების გარემოცვამაც ხო იცოდა რა თქმა უნდა ეს ყველა სპეციალურად ის შეგიძლიათ ნახოთ ოსკარის დაჯილდოების ცერემონიაზე შეიძლება ალბათ ღმერთის და დედის მერე ყველაზე ხშირად ახსენებენ ადამიანი არის ჰარი ვაინშტაინი იმიტომ რომ ყველა მადლობას მას უხდის ყველა ამ ინდუსტრიის ნაწილი იყო და მისთვისაც ის მეთოდი რა მეთოდითაც მუშაობდა იყო ნორმა ამაზე ხუმრობდა ხალხი ამაზე რაღაცა არსებობდა ეს და უბრალოდ თავისი მორალი აქვს პრინციპით ხო რა იყო დასაშვები 2014 წელს 2017 წელს აღარ იყო ეგ არის რა აი ნახე მანდ რა არის უცნაური ძალიან ხშირად დღეს რაღაც შეიცვლება ზოგჯერ ხდება ჩემი აზრით უსამართლო მიბრუნება რომ აი ხდება 50 წლის წინ ჩადენილი ქმედების ან რეტროსპექტიულად ანალიზს რო ვაკეთებ ძალიან ძნელია ამ კონტექსტის პოვნა სუბიექტს ამ ხედების სუბიექტსაც ხო არ ქონდა შეიძლება აღქვა რა ეს იყო ძალიან ოღონდ ეს არ ეხება რა თქმა უნდა არა რა თქმა უნდა ეს არ ეხება და დანაშაულს და ისეთ ქმედებას რომელიც სხვა ადამიანის ცხოვრებას მაგის გამიჯვნა არის ყველაზე ძნელი აქ იმიტომ რომ თუ კი არსებობს დანაშაული და ამ დანაშაულის წარმოჩენას რაღაც pushing-ს უკეთებ ბუნებრივია კარგი მაგრამ აი როცა ძალიან გროვდება ტალღა ძალიან ძნელია მანდ გაარჩი ხა ერთნაირი სექსუალური დანაშაულში რო იყო ანუ me too hashtag-ი ერთნაირად არ მეკუთვნება ჩემი აზრით ჰარი ვაინშტაინს ლუისი კეის აზიზ ანსარს და ვიღაცებს ხო და როცა შენ არ ხარ ასე თქვა ჩართული და ეს კონტექსტები არ გაინტერესებს ეს ბუნებრივია იღებ ისეთ სახეს რომ ეს me too და სახელობ ეგ არის პრობლემური ყოველთვის იმიტომ რომ ერთნაირად რასისტიც არ არის ყველა ერთნაირადაც არ არის და ერთნაირადაც ალბათ არ უნდა მოვექცეთ ეს cancel culture-ს როგორც ფენომენს დღეს რომ ინდუსტრიაში ვინმე ასე ხარს უჭერდეს მე იცი რა არის რეპუტაციულად ჩემი აზრით cancel culture-ს უფრო მეტი ჭრილი დარჩა ვიდრე კარგი რატო გულისხმობ იმიტომ რომ აი უმეტეს ტიპს რო უყურებ ჯამში ის ისტერია და სიგიჟე რაც გამოდის რაც გაცდება ხოლმე რაღაც ამ ჯანსაღი ეს ვთქვათ კრიტიკის ნაწილს ის უფრო მეტ ყურადღებას იმსახურებს და ადვილად მარგინალიზდება ხა იგივე სიდნეს ვინის შემთხვევასაც ახსენით მანდაც ანუ რეპუტაციულად იქ რაღაც GQ ჟურნალისტის პოზიციაში ყოფი ტიპები უფრო ცუდ დღეს ჩავარდნენ ჩემი აზრით იმიტომ რომ რაღაც აჩვენა რომ ეს უფრო რაღაც უხერხულ თითქოს ეპრუვალში არიან აქეთ ამხარეთ ეძებს რაღაცა თუ აქამდე ვიღაც ცოტა შუაში იყო ასე ვთქვათ ამ პოზიციაში სინდისკენ უფრო გადაიხარა ბედეს გამოჩნდა ძალიან და და პლუს კიდე ის გამოჩნდა ზედმეტად პათეტიკური და აი ესეთი რომელიც ხო არ გაძლევს რაღაც იცი რა არის ჩემი აზრით ადამიანებს უნდა ქონდეთ უფლება იყვნენ თუნდაც იდიოტები ხდები და ამას გამოხატავდნენ უგემოვნობას და რაღაც ხა ბუნებრივია იქაც ძალიან ძნელი ეგრე შედეგი შეაფასო მისი ეს იდიოტობა ვის როგორ აუნებს მაგრამ იმას აქვს რეკი ჯერ ის აქვს ძალიან კაი ფრაზა რომ ის რო თავში უარყოფილა და გქონდა არნიშნავს რომ მართალი ხარ
დღევანდელ სამყაროში, ეგ როდესაც არის ძალიან ყველას მნიშვნელოვანი, ყველაფერი იმიტომ ხო, წკინს. გზნობების ხო, შეურაცხყოფა. სენსიტივ ძალიან ხშირად მინახავს, რომ ტიპი თუ ჩათვლის, რომ ის რაღაცა offended, აი რაღაც ის hashtag-ით რო იყო I am offended, ეგ არ ნიშნავს, რომ მართალი ხარ რა. ყველაფერზე ესე იგი, როდესაც ხა მუსიკის და მოდის კავშირზე ვსაუბრობთ, მე მინდა რომ ერთ-ერთი პირველი რაც ვახსენო, ეს არის როსალია, მისი თავისი ალბომი ლუქსი და რომელსაც ლაპარაკობს მთელი ყველა ხო პრინციპში და ვიღაცამ ახლა აღმოაჩინეს როსალია ზუსტად აი ამ ალბომით. ეხლა არ აღმომიჩენია, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ მე პირადად ეხლა შევხედე განსხვავებულად და მგონია, რომ ძალიან ესეთი ამბიციური განაცხადი გააკეთა, თუ აქამდე იყო ესეთი პოპ ვარსკვლავი, რომელიც აი მე პირადად ესეთი TikTok ვიდეოებში ხვდებოდა ხოლმე და ეს ვხედავ ეს არ ვუსმენდი მის ლაივებს, ეხლა უკვე დავსერჩე, ეხლა უკვე მომინდა მის შესახებ ინფორმაცია გამეგო. კატალონიელი არტისტი არის 1992 წელს დაბადებული ჩემიც და მოკლედ ძალიან საინტერესო იყო მისი ეს ალბომიდან როდესაც გამოუშვა მუსიკალური ვიდეო ბერკაინ პირველი ეს დიდი ხმაური შეიქმნა და ეს არის აი მუსიკას და მოდას ახლა კავშირი აქვს ესეც არის ერთ-ერთი მაგალითი იმიტომ რომ ვიდეო კლიპი თუ ნახეთ იქ არის ესეთი ძალიან კარგი საარქივო კოსტიუმები გამოყენებული მაკვინის ძირითად მაკვინი დომინირებს ჟივანში ვალენსიაგა და მაშინ რომ ის კოსტიუმი რომელიც არის ჟივანშის მაშინ კრეატიული დირექტორი იყო ანუ ძალიან ნაფიქრია რა ყველაფერზე ყველა დეტალზეა ჟივანში აღებული ბრენდი მაგრამ იმ პერიოდის როდესაც ალექსანდრ მაკვინი იყო კრეატიული დირექტორი და ნუ ეს ვიდეო გესკიერის პერიოდის იყო ის არის როგორი კოსტიუმები მიყვება ძალიან კარგად თვითონ ამ ვიდეოს სიუჟეტით რომ არის ჯერ ძალიან რაღაც დეპრესიაში მყოფი ქალი რომელიც რაღაცნაირად ძიმებული არის, სულიერ გლოვაში არის დაცვია ეს მაკვინის ფეხსაცმელები, შავი კაბა, შემდეგ არის უკვე რაღაცნაირად ნაცისფერში სრული რაღაც ნიჰილიზმი და სრულიად დეპრესიისგან გაყინული და რაღაც ემოციები გაყინული ქალის სახეს ხედავთ და შემდეგ უკვე არის რაღაც გამოღვიძება, სადაც უკვე ბიორკით შემოდის. რას ფიქრობ როსალიაზე? ხო, როსალი არის შენახსენე რომ რაც უფრო პოპი იყო და ამ ალბომზეც იძახის თვითონ და ეგ ძალიან მნიშვნელოვანი რომ ამ ალბომზეც იძახის რომ პოპი იყო მინდა რომ ესეც პოპი იყოს ეგ ზოგადად ეგეთი არტისტების ღირებულება ზუსტად ეგ არის რომ თვითონ რა სივრცეშიც არიან იმ სივრცის საზღვრები გაწელონ ხდები იმიტომ რომ ძალიან ადვილია ცოტა შეცვლი რაღაცას ჟღერადობის ხრივ და მე გეძახი რომ შენ ჟანრიდან გაიქეცი და უკვე სხვაგან ხარ ხდები და ასეთი ტიპების თელი მიზანი ის არა იმ ჟანრი ესეთი უცნაური ტერმინია მაგრამ იმ სივრცეში მუსიკალურ სივრცეში იმ კრეატიულ სივრცეში სადაც არიან აი მის საზღვრებს შეიტანო მრავალფეროვნება ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი ხანი ეგეთი ტიპი იყო აი იზუს რო გამოვშვა 2013-ში ხო პირდაპირ უთხრეს რომ ჟურნალისტებმა მსმენელებმა რომ აი შე რაღაც ექსპერიმენტული ელექტრონული ალტერნატიული რაღაც მუსიკის კეთება დაიწყე და არა ესეონება მე მინდა გითხრათ რომ ჰიპ-ჰოპი ასეთი შეიძლება იყოს როდესაც ეგეთი ტიპია რომელსაც ეს რაღაცა თეატრალური ორკესტრულად არანჟირებული ასე ვთქვათ ალბომი შემოგთავაზა და ალბომის თემაც ხო ეგეთია რა ძირითადად ძალიან ფემინური ალბომია ნაწილად სინემატიკური ალბომია, ძალიან ფემინური ალბომია და თვითონ ასე თქვა რაღაც ძალიან დიდი დოზით იყო ამ რაღაც ჰაგიოგრაფიაში გადართული და სხვადასხვა კულტურების წმინდებს სწავლობდა როგორც ვიცი წმინდა ქალებს მე ჩემი გვარსაუბრობთ რომ რა უცნაურია რომ შუშანიკის წამება არ გვაქვს კარგად ინგლისურ ენაზე თორე შეიძლება მოხვედრიყო და ზუსტად ეგრეთ დაუყვა სხვადასხვა ანუ ჩელენჯა დაიღო ასე წარმოგიდგენთ რუკაზე პინები აიღო, სხვა კულტურიდან ადამიანები, ვინც მასში დააგონებდნენ მის ამ რაღაც შემოქმედებით საქმიანობას, შეისწავლა, 2 წელი ტექსტებს წერდა, მე რამდენი ენაზე 13 ენაზე. 18 ის არის კომპოზიცია და 13 ენა. ასე ვთქვათ, რაღაც თავისებური, იმიტომ რომ ძალიან მაქსიმალისტური ალბომია. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ის წინა ალბომი პირიქით არის, პირიქით რაც შეიძლება ნაკლები ინგრედიენტით არის გაკეთებული და კი, კი. ხო და ეგ იყო ისე ძალიან კარგი ცვლილება. ძალიან კარგია რომ პოპ მუსიკა ეგრე ჟღერდეს, მე მაგიტო ვიძახი, მე არ მინდა რომ ამ მუსიკას ამ სხვა სახელი იყოს. პოპ მუსიკა მინდა რომ ეგეთი იყოს, მათ შორის. და ეს
სიმღერა მე არ მგონია რომ ალბომში გამორჩეულ სიმღერაა, სიმართლე გითხრა, მაგრამ ცოტა clickbait ხო არ clickbait ხო არ იყო რა ბერკაინ ქვია. არა მარტო ეგ, ანუ ის თუნდაც ბიორკი ყველაზე ესეთ ცნობილი ფიტია მთელს ალბომში, ბიორკის ამას ადრეც მუშაობ, მაშინ ბიორკი მიიწვია თავის საქველმოქმედო მუსიკალურ საკეთებდნენ და დაცვითით უარსდები და ეს ხაც იუტუბორთან ერთად გააკეთა, ანუ იდეაში ეს კარგად გამოხატავს იმ რაღაც მუსიკალურ გადაწყვეტილებას, რაც ალბომშია და სახელთან ბერკაინთან და კი და ჯამში ეგ არის, ხა ის მოდას და კარგად ითამაშა და კარგად აჩვენა, რომ რეალურად მათ შორის სამოსი შეიძლება იყოს კი არა ხო რა storytelling-ის ნაწილი და იდენტობის მომტანი, იმიტომ რომ ვის და რა როგორ შეარჩია იმ პერსონაჟთან მიმართებაში, რასაც თვითონ შეგნით თამაშობს, ეგ არის რაც ალბათ მოდას ყველაზე ღირებულს ხდის, რომ შეიძლება შენი იდენტობა ღირებულები გამოხატო. ადაპტირდეს ისე, რომ იქცეს ამის მაინც ადამიანებმა და შინაარსმა უნდა შექმნას სამოსისგან რაღაც. ასე მანეკენზე ჩამოკიდებულს არ შეუძლია რომ ილაპარაკოს, ხო ხდებოდა? აი ესეთი ტიპები ზუსტად ამიტომ მნიშვნელოვანი, რომ ამ ყველაფერს შეძინოს რაღაც უფრო მეტი, ვიდრე ტექსტილი, ქსოვილი, ჭრა, საკალო როგორია რა და ეგეთ ტიპების როლი და მნიშვნელობა ამაში ხო ბიორკიც ერთ-ერთი ეგეთია თელ თავისი ცხოვრების განმავლობაში ამას აკეთებდა. ბერკაინი რომ გამოვიდა მე ვუყურებდი მე ეს რეაქტებს რა TikTok-ზე რომ ვინ რას ამბობდა და ძალიან მომწონს TikTok-ი თვითონ პლატფორმა, რატო რომ შემხვდა აი ამ ძიება-ძიებაში კლასიკური მუსიკის მიმომხილველები, კრეატორები, რომელსაც აქვთ აი ზოგი არის რაღაცა უნივერსიტეტის ის არის რა ქვია პროფესორია და აქვს TikTok-ი და მოკლედ აქ ბერკაინში ლონდონის სიმფონიური ორკესტრი შემოდის და იყო საუბარი იმაზე, რომ ზოგმა სხვა შორის გააკრიტიკა, რომ ეს აი რაღაც როგორ შეეხო ამას და ერთ-ერთი ქალი აღარ მახსოვს სახელი, მაგრამ ზუსტად კლასიკური მუსიკის მიმომხილველი, აიძახის, რომ ეს არის საუკეთესო რაღაც, რომ ეს ოპერას დამარცხნა, ეს რა თქმა უნდა არ არის ეს კლასიკური სახით ოპერა, თუმცა ანუ ის იმ ასპექტს უსვამდა ხაზს, რომ ზოგადად არსებობს რაღაც ჩაკეტილი სივრცეები მსმენელისთვის, აი ნაკლებად მისაწვდომი, იმიტომ კი არა რომ იქ ვერ შედიან ან ასე შემდეგ. უბრალოდ აი მათთვის შორს მყოფი, ხო, ახალგაზრდა თაობისთვის მაგალითად, რომ ოპერა თითქოს ძალიან აკადემიურთან ასოცირდება და იმიტომ თქვა რომ ყველაზე კარგი რამ არის, რაც დაემართა ამ წელს ოპერას, რომ თითქოს რაღაცნაირად ის შევიდა, გადავიდა იმ საზღვარში, სადაც უფრო მეტი მსმენელი ყავს და თუნდაც ვიღაც, რომელიც პოპს უსმენს ან რომელიც როსალიას უსმენს, ამ ჟღერადობას შეიძლება პირველად ისმენს ასე და თან მიმღებლობით ისმენს რა, იმიტომ რომ გონია, როდესაც არ ხარ ოპერის მსმენელი, როდესაც გესმის ოპერა, აი უცებ გემართება ეს ჩაკეტო არა, რომ ეს ჩემი ჟანრი არ არის და უცებ რომ უსმენ როსალიას, მიმღებლობა გაქვს გახსნილი და ვერ ასწრებ აი ამ ადაპტირებას, რომ უი ეს რაღაცა სხვა რაღაცაა და შესაბამისად გესმის ეს ჟღერადობა და უი რა კარგია, მე დაინტერესდა უფრო მეტად გაიცნო და ამიტომ უნდა აშენდეს რა. და რომ თუ ჩაკეტილს დავტოვებთ ოპერას და მაშინ ვერ ეყოლება ახალი მსმენელი ივლის ერთი და იგივე ივლის და სიკვდილით ზარზემიც ხო ოპერა როგორც ჟანრი აიღო რაც იყო აღარ ისეთი ხო? გონია რომ ყველა ჟანრს სჭირდება გადახალისება ხო ხა კონცერტები იმ სახით ხო აღარ არის ეხლა როგორც მე-19 მე-18 საუკუნეში თუნდაც მოდაში რაღაც როგორც ოტყუტიურ სჭირდება ხო გადახალისება თუნდაც ეხლა ჩვენაც ვაპირებთ რომ ვისაუბროთ ხო მუსიკა როგორც მოდის ჩვენებების გაფორმება იმ ფორმით ხო აღარ ვხედავთ მუსიკა უკვე სხვანაირად არის ადაპტირებული კამპანიებში და მოკლედ მე მგონი ნელ-ნელა მაგას ზოგადად მუსიკაში და მოდაში ეს დემოკრატიზაციის პროცესი არის ძალიან კარგი იმიტომ რომ ხლა მოდა ძალიან ელიტური ძალიან რაღაც ტრანსცენდენტული ფენომენი იყო ჩვენაირი ტიპებისთვის ხო? მოხმარება. არც გჭირდება მიხარ საერთოდ გეკითხებოდნენ. პერიოდის წინ უფრო ისეთი იყო ხო მოხმარებადი ინდუსტრია იყო და შესაბამისად კონკრეტული ადამიანებისთვის იყო ვინც შეძლო ჩაეცო. ეხლა უკვე ჩვენ ვუყურებთ მოდას ისეთი ადამიანები რომელსაც შეიძლება საერთოდ ვერ ვიყიდოთ ვერასდროს ისე უკვე შანელის ახალი კოლექცია ხო მაგრამ უკვე ნუ ძველი მაგრამ ეს არის უკვე რაღაცნაირად ესეთი ამბის თხრობის და ვიზუალური ხელოვნების ძალიან საინტერესო ფორმა გახდა და ვითარდება და ვითარდება. გამოხმაურებებზე, როდესაც გამოხმაურებს ვყურებდი, უმრავლესობას ასევე ქონდა ის მომენტი, რომ არ ელოდნენ როსალიასგან აი ამ ყველაფერს. და ამან კიდევ უფრო დიდი ესე ოვაციები ასე ვთქვათ გამოიწვია. ვოკალურადაც არის, სტილისტურადაც, მით უმეტეს აი 2022 წლის, აი 2022 წლის ალბომზე რო ვილაპარაკოთ, რა რამდენად განსხვავებული, განაცხადი ნაბიჯი იყო მოტომოვის შემდეგ გადავიდა. აბსოლუტურად კი, ენერგეტიკაც ინტერვიუებსაც რო უსმენს, საერთოდ სხვა ენერგეტიკა მოაქვს. მოკლედ, ჩვენ საუბრობდით აი ეს მოდის და მუსიკის კავშირზე და როგორ იცვლება დროსთან ერთად და მოდი ვისაუბროთ იმ პიონერ
ხელოვანებზე და იმ პირველ ვინ გახსენდება, გადაკვეთებზე. როდესაც მოდა და ხო, მოდა მუსიკა და გესმის? მუსიკა გესმის ერთ აი, კონტექსტში. იცი რა, მოდის მხრიდანაც იყვნენ ვიღაცები, ვინც ნაბიჯები გადადგეს და ბუნებრივია, რომ მუსიკოსებიც იყვნენ. მოდის მხრიდან იცი რა არის მისმის რომ უნდა ძალიან ესეთი მოდიოდა რა fashion ინდუსტრია, სანამ ინდუსტრია ერქვა ხო თავიდან სამ საკერავი მანქანა არ გამოიგონოს ინდუსტრია ვერ იქნებოდა ხო და ბუნებრივია რომ სადღაც ატელიეებში ვიღაცებისთვის 5 კაცისთვის კერავდნენ რაღაცა. ისეთი ინდუსტრია, როგორც დღეს დღევანდელი წარმოქმნა. ძალიან მაღალი სოციალური კლასის წარმომადგენელი ადამიანები და მან არ იყო საჭირო მთელი ეს რაღაც პოპკულტურული დომხალი დღესაც ხდება იმისთვის რომ გაეყიდათ პროდუქტი. ძალიან პატარა სალონებში წარადგენდნენ კოლექციას, იყო მოწვეული რაღაცა 1-2 ჟურნალის წარმომადგენელი და ეგ ამიტომ ვიძახი რა, აი, როცა ეს მოდაც უფრო დემოკრატიული ხდება, მაგის შემდეგ იღება ის კარები, რომ ახალ მედიუმებს გაუხსნან. ხა იგივე შეიძლება, მაგრამ აი ნახე როგორია, ხა კოკო შანელსაც რო არ ეთქვა რომ მოდი ეს ქალები მაინც კორსეტებით და ამ რაღაც ფუშფუშანებით რო არიარონ რაღაცა სხვა ვქნათ, ეგეთი რაღაცა სხვები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ გზისთვის. რო არ ეთქვა რომ მოდი აი, კინგი ჩავაცოთ. ინსტალოვანი შეიძლება ერთ-ერთ პირველ ტიპად თქვა, იმიტომ რომ 60-იანებში ხა რაღაც პოპ-არტის კოლექციები აქვს, ბიტნიკები, რომელიც მაშინ უფრო საავტორო ხელოვნება იყო ვიდრე მუსიკალური, მაგრამ მაინც ჯამში რა არის რომ 60-იან წლებში როცა ეს ომის შემდეგ ბეიბი ბუმერების თაობა, სექსუალური რევოლუცია, ჰიპები, ანუ ახალგაზრდული კულტურა როგორც ასეთი ფენომენი ჩნდება და ახალგაზრდული კულტურა თავის თავს მათ შორის მუსიკით გამოხატავს და ხა 60-იან წლებში ეს იყო, იმ სალონს აქვს ეგ აჩვენები, აი ცოტა ისეთ, იმიტომ რომ აი მიხვდები რომ შეიძლება მისი შემოქმედება იყოს რაღაც ან ჯაზ კლუბებისთვის, ან როკ კლუბებისთვის, ან ახალგაზრდული სული შეტანება. ახალგაზრდების ხა მოდის კეთება არ არის, იმიტომ რომ 20-25 წლის ადამიანისთვის მაშინ ასე ვთქვათ ტანსაცმელი ისე არ იკერებოდა და 60-იან წლებში ალბათ ეგეთი ტიპი იგაა, მაგრამ უფრო აქტიურად როცა ეს ყველაფერი განხურდა და მუსიკამაც დაიწყო მთელი ეს გადაკვეთის წერტილების პოვნა უფრო 70-იანები იყო მუსიკაში, აუცილებლად ბრიტანეთი ჩემი აზრით. დევიდ ბოვი მუსიკის მხრიდან, მაგრამ ნახე მან რა იყო, როცა პანკ სცენა იწყებს მუსიკით, ყველაფერი იმის გაფუჭებას, რაც აქამდე ადამიანებს სწორი მიაშთათ, ეგ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ მალკომ მაკლარენს ჰქონდა ბუტიკი ლონდონში, სადაც რომელსაც ახლა ერქვა Sex, სადაც რის ბაზაზეც აშენდა ბენდი Sex Pistols-ი, რომელიც მოდის და აკეთებს რაღაც, რომ აი დაბეროთ ქოს ისა God Save the Queen, ღმერთო რაღაცა გადაარჩიე დალოცე დედოფალი, ოღონდ ამას აკეთებს აბსოლუტურად ცინიზმით, დაცინვით და ესეთ წმინდა ფენომენს როგორც არის დედოფალი, აკეთებს და ამას მათ შორის გამოხატავს სამოსითაც. ამ რაღაცა შავი, ესეთი უსწორმასწორო ნაგლეჯებით, ახლა ამ ყველაფრის უკან მაკლარენის მაშინდელი გერლფრენდი ვივიენ ვესტუდი იდგა. შესაბამისად, ვივიენ ვესტუდი მაინც არის პირველი ტიპი, რომელსაც ორივე მხარე იცნობს, რომელმაც მუსიკა რაღაცა გაფორმებად კი არა, თქვა რომ აი მესიჯი რომელიც მე უნდა გამოვცე. მესიჯი მე რომელიც უნდა გითხრათ ეს პანკ მესიჯი რომ ახალგაზრდული მე ამბოხე სულს მობეზრდა ის რომ რასაც ამენხანი ვაკეთებთ ეგ არ უნდა იყოს და ამას ორივეთი გავაკეთებ. ამით და ამით ეგეთი ხმაურიანი მანამდე არ ყოფილა. აქედან მხარეს ბუნებრივია დევიდ ბოვი ხა თქვა და არ გიხსენებ, იმიტომ რომ მისი პერსონა საუბარია, ხო? არა მარტო, ნახე და მის პერსონაჟს ანდროგენული მოდის ლეგენდა. თვითონ აი ამ თავის ხო პერსონაჟებს ფაქტობრივად ალბომიდან ალბომამდე იცვლიდა პერსონაჟებს. ზიგი იყო პირველი კი. ბევრი დიზაინერი გეტყვის რომ რაღაცა მისი რომელიღაც ხაზმა ეგ მისცა. თითქმის ყველგან არის დევიდ ბოვი დღესაც კი. ვიქტორია სეკრეტის პოდიუმზეც კი დევიდ ბოვი. რეის ჯონსიც იყო ეგეთი ალბათ. იმიტომ რომ რაღაც სხეულზე გახსენდება ეს რაღაცა მონოლითთან რაღაც ბონდიანას გოგო არის, თან ეგეთი მონოლითური ტიპია, ან ტიპაჟები იყვნენ, ვისაც შეეძლოთ გამოიყენებინათ თავის სხეულ როგორც ესეთი პოლიტიკური, კულტურული ან სოციალური მესიჯის მოსატანა და ტიპები რა. კოსები როგორც fashion icon-ები, ხო, თუნდაც მე მგონია რომ დისკო მოიტანა. მათ შორის 70-ებში. ნუ ერთ-ერთი პირველი ალბათ შერი მადონა. მადონა ეს ასევე დიდი იყო ჟან პოლ გოტიესთან და მადონა გოტიე ხოცა მე კი მე 90-იანების. აი, კიდე რომ ახსენდება კიდე სტუდიო 54-ის ეს ფოტოები. ეს იყო რომ რაღაცნაირად აი მთელი თავისი კოსტიუმები ერა იყო. აი მესიჯი უბრალოდ სამოსისტემა ის არა, დისკო კულტურა იყო თუ რა მის მიმართ ანტაგონისტური იყო როკ კულტურის მიმართ. როკ კულტურა იყო პირიქით უფრო ბნელი, მუქი, შავი და ამათ პირდაპირი
ასე ვთქვათ, ანტი-მესიჯის გაკეთებისთვის შეიძლება იყოს პირობად იყოს ჭყეტელა, ვიყოთ ვერცხლისფერი, ოქროსფერი, ეს რაღაც უფრო გეი სუბკულტურის ნაწილი და ამათ შეიტანეს. მაგიტომ ვიძახი, რომ ამ დემოკრატიზაციის პროცესის გარეშე ვერ მოხდებოდა ეგ. და ეგეთი გადაკვეთები იყო ძალიან კარგი, რომ ის 70-იანებში პანკი გაქვს, მერე დისკო გაქვს და 80-იანებში. სხვა შორის ბევრი არ ახსენებს, მაგრამ აი მაგლირის მაშინდელი კოლექცია რაღაც ეს შოუს ელემენტი ხო, მაგან შეიძლება. თეატრალურობა აქვს და სანამ მე ხა მაგის პიკი 90-იანებში ვნახეთ. ვთქვათ უკვე Versace, Versace, ხო. რომელიც Versace-მ კიდე განსხვავებულ დონეზე აიყო ანა, პოპ ხო. ფენომენა და პრინციპში, კი. ნამდვილად მოდა და მანეკენი ბევრი ეკომოდეს მანამ, ხო, სანამ ნამდვილად ან Versace. სუპერმოდელები შექმნა ეპოქა პრინციპში ნამდვილად კი და Versace. ნუ ალბათ ამ დროს აუცილებლად უნდა ვახსენოთ ჯორჯ მაიკლის Freedom Night, რომელიც ესეთი უცებ ისტორიას ვიტყვი, რომ ამ დროს იყო ის პერიოდი, როდესაც ჯორჯ მაიკ, ანუ ჩდება MTV, უკვე იწყება მუსიკალური ვიდეოების რაღაცა ძალიან აქტუალური ტრენდი და უკვე ცნობილ ვარსკვლავებს მენეჯერები ჰაიძულებენ, რომ უკვე მუსიკალური ვიდეოები გადაიღონ და ჯორჯ მაიკლი ამბობს ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ ძალიან მეზარებოდაო ეს ყველაფერიო, მაგრამ ნუ წნეხი იყო მასზე და უცებ ნახა ვოგის ყდა, სადაც ეს ხუთეული პიტერ ლინდბერგის გადაღებული ყდა, სადაც არის ლინდა ევანგელისტა, სინდი კროუფორდი, ნაომი, კრისტი ტალინგტონი და ტატიანა პაც და შთააგონა მოკლედ და შესთავაზა ამ ხუთეულს, რომ გადაიღო კლიპში და იქცა რაღაცა დეივიდ ფინჩერმა პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ მაგ ახალ ეტაპად იქცა და მაგ კლიპმა ეს ძალიან გაზარდა, და ხო. როდესაც მოვიდა და შესათავაზებლად, ჩვენ გვეზარებოდა, რომ ისაც ძალიან დაკავებული რეჟიმი ქონდა, ისაც და გითხეს, რომ აი ეს პოპულარობა შეუწყობს ხელს და ჩვენ ვთქვათ, ჩვენ ისაც პოპულარულები ვართ და მე საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ აი ეს საკულტო ნამუშევარი შეიქმნა, იმიტომ მე უკვე Versace-მ გამოიყენა ეს უკვე მუსიკა გაფორმებად, მუსიკალურ გაფორმებად გააჟღერა თავის ჩვენებაზე და ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი. ან ძალიან მნიშვნელოვანი ეგ იყო, რომ მანეკენის გარდა რაღაც პერსონიფიცირებებიც ხდება და ხა ეგ Versace-ზე ადრე ბევრს არ გაუკეთებია. ფაქტობრივად ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც მოდელები ცნობადობით გაუტოლდნენ მსახიობებს, მუსიკოსებს, წითელ ხალიჩაზე და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ დღესაც ხა ყველაზე ცნობილი მოდელები ვინც არიან ცნობადობის კუთხით. სინდი კროუფორდი, ისევ ის 90-იანი წლების და ეს გააკეთა პრინციპში აი მაგ კლიპმა ძალიან დიდი. ხო, კეით მოსი კიდე სხვა იყო. ეგეთი ალბათ მას შემდეგ არ ყოფილა, იმიტომ რომ ეგ ის სუპერმოდელი მაინც ესთეტიური ის იყო, აი პერსონალიტის კუთხით კეით მოსს ჰქონდა რა. სახეც არის. კეით მოსი იყო კულტურის სახე და ძალიან ბევრი რა მხატვრების მუზაც იყო, მუსიკოსების მუზაც იყო, ეპოქის ამსახველი იყო. რომ რეალურად აი მანეკენის მიღმა დაინახეს ადამიანი, რომლითაც უკვე საზოგადოება ინტერესდება როგორი ცხოვრების წესი აქვს, ვინ არის მისი ბოიფრენდი, სადაც ის გასართობობა და ასე შემდეგ და პაპარაცები დაყვებიან და ასე შემდეგ. ხო ეგ Versace-ს ჯერ იყო ჯია კარანჯი და მე ეს მაგრამ ჯია კიდე სხვა იყო როგორც კეით მოსი. იმიდან ალბათ განსხვავდება, რომ ეს რაღაცა ამაზი ბარბი ტიპიც კი არა, ისეთი არა შეუძლია იყოს გაერთოს, დალიოს, მოწიოს, რაც უნდა ისქნას, ხვდები და ეგ ძამიშნოვანი იყო. და ხე 90-იანებში უკვე ეგ ყვეთ. თამან ხო ის თემა ხო ფეშენ შოუები საათნახევრიანი როცა იყო 90-იანებში 90-ებში და 2 საათი ტელეგრამი მიდიოდა, მან მუსიკა ვერ იქნება გამწევი ძალა, მაგრამ როცა 15 და 20 წუთია რაღაც კონცეპტუალურ სანახაობად იქცევა, მან სხვა როლით შემოდის რა, ჭირდება კი. რომ ერთად მუშაობენ, ხო, აი ბალენსიაგას და ლოიკის მაგალითი რომ ავიღოთ მაგალითად, ძალიან ორგანულია. რეალურად ანუ ყველა გადასვლა, ყველა კოსტიუმის შეცვლა, აი კარგად მიყვება იმას რა ქვია, კოლაბორაცია ეს. ფაქტობრივად აი ძალიან ბევრი წერდა, რომ აი მუსიკისთვისაც უფრო ელოდებოდა ძალიან ბევრი ჩვენებებს. შოუ არის ეს პოლიტიკურ შოუ. ლურჯი ხო პარლამენტის შოუ ძალიან მაგარი იყო. აი ეგ არის ჩემთვის ერთ-ერთი ფავორიტი. თითოეულ პერსონაჟზე არის აი მუსიკა ძალიან იდეალურად. ბრიტნისაც მომეწონა ძალიან ალტერნატიული. ხოდა ეს არის აი მაგ აქამდე მოსვლას დასჭირდა უბრალოდ ვიღაცების გაბედული ქმედებები და ეგეთი ადამიანები, იმიტომ ხა აი რომ ჩემთვის მაგალითად დღეს ისე არ ჩანს, მაგრამ აი მოუხდებოდა აი ტომი ჰილფიგერსაც ქონდა, აი რაღაცა სიფერადე 80-იანების 90-იანების მუსიკა რაც მასში ხდებოდა, აი მისი უფრო წამოწევაც იქნებოდა ძალიან კარგი. თუმცა აი აქაც ეხლა რა იყო 90-იანებში Versace ამ კუთხით მოიტანა, მაგრამ მუსიკალურ პერფორმანსებად ქცევა ალბათ ლეი მაკვინის უფრო დიდი როლია. არა თეატრალური, აი ეს როგორც თეატრალური ინსტალაცია წამოდგება, სადაც მუსიკა ვერ იქნება უბრალოდ პასიური, ხო, ეს მეიტანა ამ ტიპმა და ხა ეს ტიპი დღეს რომ ცოცხალე იყოს, შეიძლება პატრიარქი იყოს
მთელი დღევანდელობის მაინც მე მგონი არა სხვანაირად რა აზრი აქვს ხა მის პერსონაჟს და შესაძლოა ეს 90-იანებში ლიმა ქვინს ეტყობოდა ედი სლიმანს ქონდა 2010-წლისშიც ეგეთი კი ბატონო. ძალიან ძალიან არის შთაგონებული როკი, კი როკი ხოთ შორის ეს რაღაც ხო რომ დავიბადეო თავში დევიდ ბოუის ალბომებით თავში ის კი და ანუ ხუთები მანდაც ესეთი გამბედავიტები არის ძალიან მნიშვნელოვანი. და რანოების მუსიკა კიდე ძალიან სხვა ფენომენია ჩემი აზრით და მე რასაც უყურებ მაგის ისტორიას მაინც მგონია რომ ყველაზე ჭკვიანი ასე თუ long form-ში ჩემს უკარო ის ადამიანი იყო მაგ კუთხით, იმიტომ რომ ალბათ ერთ-ერთი პირველი იყო იმ კუთხით რომ ყავდა ადამიანი ვისაც ენდობოდა რომ ამ თემას გააკეთებს. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მიშელ გაბეგობი როგორც არ უნდა თქვა როგორ იყო ეს შეფუთული მუსიკის იმაში რომ ეს არის ადამიანი ვისაც კარლ ლაგერფელდის iPod-ში მუსიკებს წერს. და ეს იყო მნიშვნელოვანი რომ ის თუ თავის iPod-ს განდობს და მიშელს აქვს მოყოლი ანუ მიშელი როგორც ინსაიდერი ძალიან ბევრი რამე აქვს მოყოლილი იმაზე თუ როგორ უნდა რანაირად მუშაობდა და მათ შორის ერთ-ერთი ეს კოლაბორაცია სადაც შედგა იყო ზუსტად მალკომ მაკლარენი როდის მოხსენე პანკის ერთ-ერთი მამამთავარი მისი მსგავსი მუსიკის გაკეთება თხოვა მიშელს კარმა იმიტომ რომ ფენდისთვის მაშინ და რომ დავიწყეთო მე უცებ მიშელის სახს აღმოჩნდი ეგეთი მაშინ რა ქვია გარემოში რომ ხედავ რომ აი ძალიან ძლევამოსილი ბრენდია ყველაფერი სადაც არის და ყველაზე კარგი იყო რომ ამ რესურსს გაძლევს შენ რომ აი მიდი აბა რა გინდა გააკეთე და რასაც იტყვი და რასაც დაიძახებდიო ეს ყველაფერი შენ ქონდაო და მე ვისთან არტისტებთანაც მუშაობდა შუამავალი იყო მიშელი მაგას სახის რომ ყველა იმენად კომფორტულად გზნობს რომ შანელთან პირობითაც მუშაობისას თავს აი სულ უნდა და ეგ განცდა კარლს ქონდა იმიტომ რომ კარლს რო უყურო ისეთი ტიპი არა ხა ბუნებრივია ტიპი რა იყო ისეთი ტიპი რომელსაც სულ რაღაცა უნდოდა ჯერ ვერ გაიგებდი საიდან რა ინსპირაციას მოიტანდა როგორ და ეხა მიდი ადექი შენ და ეს ადექი და ასე ვთქვათ თარგმნე ვანცამ ახსენა ნუ შენ სახსენე მაქვინზე და ეხა მე რაც მახსენდება ესე მოდის რანვეიზე ესეთი ამბეჭდავი მომენტი ეს 2010 წელს როცა პრემიერა შედგა ბედრომენსის ლედი გაგას და თვითონ აი კლიპიც ხო ძალიან მაქვინი არის ამის და ეს და ეს იყო პრინციპში ბოლო მე მგონია რომ ზოგადად კი მაქვინის ბოლო პლატოს ატლანტის ჩვენება იყო ძალიან ის იყო ჯერ მარტო ყველაფერს თავიდანვე ლედი გაგა მე მიყვარს ესეთი ლედი გაგა როგორიც მაგ პერიოდში იყო და მე მგონია რომ ბედრომენს არის მისი ჩემი საყვარელი ტრეკი არის ლედი გაგას კარიერაში ბედრომენს და ისე დაემთხვა რომ მაქვინის ჩვენება ძალიან კავშირი აქვს რა აი მუსიკალურ ვიდეო რაღაც მაქვინის გარეშე ფეხსაცმელებით რა თქმა უნდა და კიდე რაღაც ესე რო ვიხსენებ ხა ეს მე ხდება ხოლმე ეს დიზაინერების და არტისტების უკვე დამეგობრება რა იმაგაც მახსენდება რიკ ოუენს და ტომი ქეში რომ ტომი ქეშმა თვითონ გახსნა კიდევაც ხო რიკ ოუენსის ერთ-ერთი ჩვენება და ზოგადად დიზაინერები ძალიან ტრენდული გახდა დიზაინერებთან ასოცირება კიდე იმ კუთხით რომ თუნდაც ტომ ფორდი ესეთ სახელწოდებით გამოუშვა ჯეიზიმ ტრეკი ხო აი don't touch my rough რასაც ვამბობთ ხო აი თუნდაც აი ეს ანუ შეიტანეს ეს დიზაინერების რაღაც სახელები ასე ვთქვათ ეისოფ როკი ჩემთვის ძალიან ასოცირებული არის მაგალითად რიანა და ეისოფ როკი გამოდიოდა ხო ვერსაჩეს ჩვენებაზე მანდაც პირველად რა თქმა უნდა ხო და დუალიპაც გამოვიდა ვერსაჩეში ზოგადად ვერსაჩე ძალიან კი არიან მუსიკოსები გამოდიოდნენ და ხო კომდე გარსონის ჩვენებაზე გამოვიდა აი კომდე გარსონის ძალიან საინტერესო რომ ის სტილთან შესაბამისად რამდენად კარგად არჩევენ მუსიკასაც ზოგადად ეს აზიურ კულტურას ჩემი აზრით რაც გამორჩევს ხომ აი ისეთი ზომიერების და რაღაცა გემოვნების განცდა აქვს ხოლმე ახსენე კიდეს ямамото და კავაკობა ხო აი ძალიან რთულია ეგა იმაზეც ვამბობდით პირველ პოდკასტშიც ვამბობდით ეპიზოდში რომ იაპონელი ხელოვანი არის ცალკე ჟანრი ყველაფერში დიზაინშიც კინოში კი საერთოდ ყველაფერში რა თქო ბევრად წარმატებული არის ხოლმე აზიელი ხელოვანი თუნდაც დასავლური კულტურული რაღაცების იქით წაღებაში ვიდრე პირიქით ხო შორს მარტო მუსიკაშიც არა ხეილო საკამოტო და ვიღაცები ძალიან კარგად იცნობდნენ დასავლურ იმას ფილმებში და აი კუროსავას ფილმებს თუ ნახავთ ამერიკული მოთხრობები ტოლსტოი ეგ რაღაცები აქვს წაღებული იქით და იქიდან გასავს იმიტომ ხა ისიც კი და თან რა ძალიან საინტერესო ის გამოდის რა ინტერპრეტაცია დევიდ ბოუი რო ვახსენეთ კანსაი ямамото იყო მისი ზიგის პერსონაჟი და იყო კანსაი ямамото ხო
და ეგ ისეთი არის რა, რომ აქვთ ხოლმე და ეს კარგია, რომ მუსიკაშიც ეგ მრავალფეროვნება რომ არის აუცილებელი შეიძლება ლედი გაგა გყავდეს მისი მუსიკა, ან შეიძლება ვიღაცა ტიპი საქართველოსნაირი ქვეყნიდანაც კი რა გაკეთოს მუსიკა და მან თავარი შენ რა აღვე მუსიკას რის სათქმელად იყენებ ეგ არის უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე იქ ამ შემთხვევაში. ანუ მესეჯის მეტანაში უნდა გეხმარებოდეს და არა ის რომ ცნობილი ჰიტების პარადი მოაწყო ხა სიგიჟეა ეგ და რაღაცნაირად vibes აი ავწი უნდა მიყვებოდეს რა ეგ არის ხოლმე. კოლექცია, აი, თუნდაც ხო აი ბალენსიაგას ჩვენება ჩემს განწყობას მუსიკა აი ვითვეს ბოლო რამდენიმე კოლექცია მე ძალიან აღარ მომწონდა დემნასი და მართლა იყო რომ მუსიკის გამო აი თუნდაც შანელის ჩვენებაც ეხა რომ ძალიან ესეთი წარმატებული იყო ეს ბოლო სეზონზე ჩემთვის აი შანელის მუსიკა კიდევ უფრო მეტად დამახსოვდა ვიდრე დასაცმელი. მეც ხო მეც და შანელი ხო ბლაზის დებიუტზე. rhythm is a dance კონდა ну მიშელის არის იყო ეგეც. ლაგერფილდის როინდელ შანელს რო შეხედავ იდეაში მართლა მანდ ჩანს ის რა ქვია აი შოუსაც ეტყობა აი როგორ არის კარგად აგებული და აი მუსიკის როლში აი ძალიან კარგად ეტყობოდა მაშინ ეს მაგალითად ძალიან ბევრი რაღაცის თქმა შეიძლება ქართველების ხაშე ძალიან მომწონს რომ ცდილობენ აი ქებური არის პრინციპში ხო ეხლა რაღაცა ლონდონის მოდის კვირაულზე როგორც კოლაბორაცია რაღაც პრინციპში ეგრე წარადგინა ის პოსტერიც რაღაც ისეთი იყო რომ თავის კრედიტი მიანიჭა ამ შემთხვევაში არტისტს და ძალიან ისეთ საინტერესოა ეგეთი გადაკვეთები ხო ბოლოსკენ რო წავიდეთ მე მაინტერესებს ხო საყვარელი შენი საყვარელი დიზაინერი ბრენდები ეხლა მე რო გითხრა რომ საკალოებს ვარჩევ და რაღაცა თქო ტყილია მაგრამ არც ეხა თან გოგოებს შემჩნეული მაქვს რაღაც სამოსო ხედავენ ხოლმე აი მე ჩავიცვევდი თუ არა მაგით არჩევ მე ეგეთ მომენტიც არ მაქვს მე აი პერსონებად გუგლე ძალიან მომწონს მაგრამ აი მოდი მაშინ ვიტყვი რომ თუ პერსონაჟია საუბარი ჩემთვის ვინც ჩემს თინეიჯერობაში როცა რაღაცა დავინტერესდი და დავიწყე რესერჩი და ვისი სტილი მიდგომა და მოდაში პოზიციონირებაც მომწონდა და ჩავთვალე რა ეგეთი cool ტიპი ვიქნებოდი სამონებით არის ჰელმუტ ლანგი. ვაუ, არ ველოდი. აი ეგ დამრჩა. და ეგეც გავიცანი შეინი ოლივერის სახურების როცა ჰელმუტ ლანგის მერე მისცეს მას ეს 2-3 წელი რომ რაღაცები გააკეთე შენებურად და მე რო ჩავყევი მივხვდი რომ ეგეთი ტიპები მოდი რაღაცა თქვი წადი დაისვენე არც აფუჭებს შენს მემკვიდრეობას მარჯელაც ნუ მათ შორის ეგეთი ისაა რა ხა ნუ დონე სხვა არის შეიძლება გავლენა მაგრამ ტიპაჟი ეგეთები მოწონს არა მოდი თქვი წადი და ისიც უნდა ვახსენოთ აუცილებლად იმიტომ რომ ეს არ გვხსენებია და ბოლოსკენ მივიდივართ უკვე რომ ძალიან ბევრი მუსიკალური არტისტი ვარსკვლავი შექმნა რეალურად სტილისტი. მანდაც არის ხო მოდის და იმის დისკოთა მაგათ რიანა შექმნა ყოველ შემთხვევაში ახალ ეტაპზე გადაიყვანა მისი სტატუსი. და მოდის და მუსიკის კავშირზე რო ვლაპარაკობთ, იმის ეგეც ძალიან უნდა დიდი ვთქვა, რომ მნიშვნელობა ბევრი აქვს, მუსიკოსი თავისი მთელი თავისი იმიჯით და ვარსკვლავად ისე რომ ლოგის ყდაზე აღმოჩნდა. ასე შემდეგ შექმნეს სტილისტებმა მეუტენბერგი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. აი იგივე მიშელ გაბერო ვახსენეთ, მას აქვს ესეთი ნათქვამი, რომ ვარცხნილობებს უფრო ადრე ვაკვირდები და ტანსაცმელს მუსიკის ის მათ შორის. ანუ ვიზაჟის ნაწილს გულისხმობ, იმიტომ რომ მოდელი რომ მოდის უკვე სახედი და უყევწებ რა და ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ყველას შრომა დასაფასებელია მან ძალიან იმდენად დიდი არის და დეტალი აქვს რეალურად მოდის ინდუსტრიას და რანვეის და ჩვენებებს და ასე შემდეგ რომელიც ესე არ ჩანს მაგრამ იქ მუშაობს ძალიან ბევრი ადამიანი და თითოეულ დეტალზე არის ნაფიქრი ხა თუნდაც აი როსალიაძეც რო ახსენეთ ანუ ყველაფერი თითოეულ დეტალზე არის ნაფიქრი ეს ქმნის მე ერთიანობაში ეს ქმნის კარგი პროდუქტი რომელიც იწვევს ჰაიპს იმის მიღმა დგას ზუსტად ისეთი სადაც ადამიანები როგორც ვთქვა თან რაღაც ინსაიტებს პოულობენ რა რაღაცა ისეთს რა ყველა დეტალი ხო სხვა დიდხანი ვერ დარჩები ხა აი მე რო თინეიჯერი იყო ეს სუპრიმის წითელის იყო ყველაფერი ხალხისთვის დღეს მე ჯენს მე ეჭობა საერთოდ ვინმე სეფაის უნდოდეს რა მოდის მე გადადის ხალხი და ეგ მოდის ბუნება პრინციპში ცვალებადი ბუნება მადონას და ის გოტიეს ის ბრაკონ სასცენო კოსტიუმზე ფიქრობ პოპ კულტურის ერთ-ერთი პირველი გაფცენდი და ეგ ის არის უკვე რაღაც ხელოვნების ნიმუშად თუ რაღაც
სამუზეუმო ზუსტად აი ექსპონატია. ხო არტეფაქტს რო ხსენებდი ო მაგას გაფრთხილდა რაღაცა დარჩება იტყვიან რომ აა ხალხი წვეტიანი აზრებით ასე ყოფილა. ხო ძალიან დიდი მადლობა არაფერს მადლობა თქვენ. და საინტერესო მე გამოვიდა. მგონი ძალიან გრძელი გამოვიდა არ გამსაჯოთ მხოლოდ მოდის გადმოსახედიდან, იმიტომ რომ ადამიანები კამერის მიღო ნამდვილად. შუქს გვიქრობენ, მე მგონი წაწ. ჩაგვიქრეს ერთხელ. ერთხელ ჩაგვიქრეს, არ დაგავიწყდეთ რომ დაგვასაბსქრაიბოთ რა, რა გამოიწეროთ აი აქ. აქ სადღაც აქ არის დავშკარდე აქამდე თუ მოვიდა ადამიანი. ამდენი ხანი უყურა, ისე იგი არა, უბრალოდ ბევრად ადვილი. ამიტომ ჯობია ბოლოში როცა დაიმსახუროთ, მე რეთხოვოთ რა დასაწყისში. ისე არ დატოვოთ ჩვენი არ გამორთოთ YouTube-ის თაბი ჯერ არის ნოტიფიკაციის არ ვიცი მოკეთ აი აქ არის სადღაც რა მოძრაობს. მადლობა დიდი. Fashionholics, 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 fashionholics.